ლაპარაკობ. მთელი West Side beats ზარიდა ჩამოდის look. ვიცი ვინ რას ამბობს ვის რვენდობი საკუთარ სულ. ჩემს ნუ მკვდარია down ვგრძნობ მხოლოდ ლეშების ცუნდს. შენში იმდენია შიშ ძილის დროს არ აქრობ შუქ. სამი რამ მასწავლა ექსმა ციგნებისთვის კარი მუდამ უნდა ჩემეკეტა. გაგონილი მქონდა უბანშია მთელი დღეა, მაგრამ არ მეგონა მოოდინებს გადააჭარბებდა. დილიდან გავაქრე ნეშტი იწყება new school ფაზა. დასავლური მოკითხვა პორტო-ფრანკოდან მე მომისმენს ვინც დამაფასა. და ხელი ვინც დაგაფარა კართან დაიყენე ტარაჯები ჩემი კორპუსისგან ყველაფერი ჩანდა ჩემი გენი ჩემი ჭერი თუ არ შემეპარა სენი დაიხიე ისევ მართებულად ნაზად უკან. კოლხეთში ქარია მაგრამ მე მცალია მე რა ჩემი ბრალია შვიდჯერ ვერ დავითანხმე. კოლხეთში ქარია მაგრამ მე მცალია მე რა ჩემი ბრალია შვიდჯერ ვერ დავითანხმე. არ ცალია რა ყლე შენც იცი რომ იმიზეზებს ქუჩა დადის ძალიან მაღალ ბიჭებს ზედ. შენ კი იყავი სახლში და იკალი ტვინი არასდროს იქნება ის კმაყოფილი და როცა სახლში ხარ დაზედ მეც ფიქრობ მან უკვე ვიღაცას გაუშალა ფეხი. არავის გაგონილს მე არ მოგითხრობ მე ვსაუბრობ ჩემივე გამოცდილებით ვემორჩილე. აუ მოიცა, მოიცა. აა და დისების დღე არსებობს, დისების საერთაშორისო დღე. გილოცავთ. დიდხანს რაც შეეხება კირამეს, აი ნახევარ კლიპთან ვარ უკვე და ბესო, ან კარგად მუშაობს, ბესო კაია. კირამეს რაც შეეხება, ბიჭო, კირამეც კაია, პროსტა რა მაკლია კლიპში ვერ ხვდები რა, ანუ რაღაც მაკლია, არ ვიცი კლიპში, არ ვიცი ტრეკში რა. კაი, გავეშვათ აბა. რჩილები მე საკუთარ თავს თუ სამივე ბროს კიდან სამივე მენიუ არ აინტერესებს და ტკბილად ძინავ შენ იმაზე ფიქრობ მიწერა გაბედ ხო და მაგ დღიდან მე მკიდია ყლეზე და ვიცი რომ ბოლოს წესს დამარტყამს ეს არ უნდა მიწერო არ უნდა სთხოვო რომ თავი ძალიან აღარ მოაბეზ გონია რომ ერთი ხარ და 17 წერს ურთიერთობები როგორც ბიზნესმენს და თუ გიგვიანებს არც მგონი ხო საქმე აქ რა საქმე აქვს კი არა არ აინტერესებს კი რამემ რატომ იწერა ხუჭუჭა ბიჭი ყავს ჩატში და იქედან გამოსვლას ვერასდროს ვერ შეელევა. მთელი აა რა შვები ბიჭო? რა შვები ჰა? ექს-დისო? ჰა? თუ რა? აუცა მეც რო 15 წლის ვიყო და ესეთ ჰაიპში ვიყო, როგორც ეხლა შენ ხარ, ალბათ მეც ვიღაცისთვის რაღაცა სათქმელი მექნებოდა რა და ეგ ვიღაცა ალბათ ექსი იქნებოდა. ოკეი. West Side beats ზარიდა ჩამოდის look ვიცი ვინ რას ამბობს ვის რვენდობი საკუთარ სულ. ჩემს ნუ მკვდარია დევნა ვგრძნობ მხოლოდ ლეშების ცუნდს. შენში იმდენია შიშ ძილის დროს არ აქრობ შუშს. I liked it shit. დავალა იქ აუცილებლად. ბიჭო, ძალიან კაია. ანუ კირა, ნახე წაგან რასაც ვამბობდი რა. კირამესაც ეყოლება, აი ეს ეყოლება რა, ყავს უკვე ის ტიპები, რომლებიც გაგიჟდებიან კირამეზე, ისე მოეწონებათ რა. გავეშვათ, ბიჭი გველოდება. კირამეს Toxic-ს უსმენთ მეგობრებო. რა კაი ალბუმ არტები აქვს, ბიჭო, რა კაი ალბუმ არტები აქვს. აა ჩემი თავი ვეღარ სად ვეღარ ვიპოვე ეგ. ჩემია ყოველი დილემა დილემას დილემით პასუხობ ეგ. ყველა მონაწილეში აბსურდს მერე ვეღარ ვიპოვე სიმართლე. ჩემი გონება რო გადატენილი მაქვს ყოველ წამს ახალსაც რომ მივაგნებ. აა ყველაფერში საკუთარ თავს ვეძებ მე ამის გარეშე ვეძლებ. მინდოდა ასეთი ვყოფილიყავ, მაგრამ სულ ჩემს მის of life. რამდენი წყვილი მონაწერი სანახე იმდენჯერ დაწიე შენივე თავი. ჩემი ლირიკები ყველაა ზოგადი, მაგრამ რამდენ მაინც სანით ამბავი. ამით მე განახე რამდენი ფოძია, ამიტომ 1000-თან გააბიჩად. ჩემი ლირიკებით მე რასაც კი ამბობ, შენი თვე გამოსდი შენ თავს თუ ას. ყველაფერი ვიცი ძამა, ყველაფერი გამიგია, ჩემი რთული გზების ასფალტები ჩემი დამიგია. Toxic, say fuck. ოკეი, კამერა გაგვეთიშა, მაგრამ ნიჩივო, ვაგრძელებთ და დაგვაფინანსეთ ბიჭო, ვიღაცამ დამაფინანსეთ, ვიღაცამ რაღაცა ფული მომეცით ბიჭო, რომ რაღაცეები ვქნა. გავეშვით. Say fuck these, I got Hendrix in my veins, shawty drop these. Stay toxic, say fuck these, I got Hendrix in my veins, shawty drop these. თუ დააფოლოვებ გარიდებს თავს, არ დააფოლოვებ გეკიდება, ასეა ყველაფერი მოწყობილი და დაკიდება ნუ მოგერიდება. კი რამე რო გავხდი ჩათები უსვამდა, მაგრამ მე მაინც რო ვიკიდე ყლეზე. გოგონა კითხულობს სადაა კი რამე უბრალოდ ცოტა ხნით გავიდა რძეზე. გავქრი, say fuck these, I got Hendrix in my veins, shawty drop these. Stay toxic, say fuck these, I got Hendrix in my veins, shawty drop these. გავთიშე გული მე მუშაობ ტვინით, სხვა არის ღამით და სხვა არის დილით. ვიღაცას თუ ენდე ეკრებე კიდი ხარ მე თუ და ვიკიდე დამიჭერს კბილით. ამიტომ ვიჯახი რამდენიც ვიჯახე სხვადასხვა არჩიე ყოველი დილიდან ყოველი სიტყვა სანამ დროა იწამე არ იცი სახეზე რამდენი შვილი აქვს. ყველაფერი ვიცი ძამა, ყველაფერი გამიგია, ჩემი რთული გზების ასფალტები ჩემი დამიგია. ყველაფერი ვიცი ძამა, ყველაფერი გამიგია, ჩემი რთული გზების ასფალტები ჩემი დამიგია. მითხარი ვაკეთო რომელი საქმე, მითხარი ვირჩიო რომელი გზა, მინდო რომ ჩემივე გამოცდილება, რომ ჩემივე ძმებისთვის გადამეცა. მე გაძლევ excess, რო არ მოგვბეზდეს, მინდა მე ისე ვიცხოვრო, რომ ყოველი მეორე პატივსაც მცემდეს. ბითი მაქვს ისე, როგორც მოსავალი გლეხ, რამდენიც გინდა ჩემ ისე, ჰაიპის გამო არ დავიდებ გრეხ. თუ დაეცემი მე წამოგაყენებ და არ დავეტანები ლეს. გვერდზე დავუდგები ძმებს, პატივსაც ვეცემი ღმერთს. სამი წელი მწა და ერთი რამე წელი წადი ველოდე და შევიშალე. დილემები ისევ სანატრელი და მე პირის პირდი შენით მეიხაზე. განა რამე მინდა, განა რამეს ველოდები ჩემს ცერკეში ისევ ჩემი სახე. გურული ვარ ძამა, რა ვერ გეიგონე მიზნები მე ჩემით მე ვისახე. ძამა. გადე. ბახ. ჭა ეს ახალი სიტყვაა რა, ზოგადად ქართულ ჰიპ-ჰოპში ეს ბიჭი და Look professional. არ მინდა გიტარის სწავლა. ზოგადად ქართული ჰიპ-ჰოპი ძალიან ვიწრო წრეა რა, ზოგადად. ზოგადად ძალიან ვიწრო წრეა. ვიღაცეებს თუ გგონიათ რომ ჰაიპს ტყნავთ, არა, ეგ ჰაიპი არ არის რა. ეგ არის ძალიან ვიწრო წრეში გართობა რა. ხო და ვისაც შეუძლია რომ ამ ბიჭს გვერდით და მე პირველი ვარ, ჩათვალეთ რომ მე პირველი ვარ რა და მე ყოველთვის მექნება ეგ გამოხატულება რომ ნებისმიერ საკითხში, ნებისმიერ ამბავში გვერდით დავუდგე აი ამ ჯიგარს რა, იმიტომ რომ საჭიროა. ბევრ არტისტს ქონია ეგეთი ამბავი. აი Lil Wayne-ი და Eminem-ი რო არ გადაკვეთილიყვნენ, ალბათ Lil Wayne-ი ერთ-ერთი best of-ი ვერ იქნებოდა რა. ანუ ეგეთ კვეთაზე მაქვს საუბარი რა. სწორ ადამიანებთან მინდა რომ გადაიკვეთოს რა და აი ეს ისწორე თქვენ თვითონ განსაზღვრეთ რა, თუ ვინმეს რაიმე ანუ დახმარება ყოველთვის კარგია რა, რაღაც ცოტა ცუდად არ ვიძახი და არ მინდა რომ ცუდად გაიგოთ. ყველამ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს რა, იასნა. მეც, ანუ რეალურად მაგას ვაკეთებ. მეც სადღაც მანდ ვარ რა, რეალურად, რომ რავი. მე რაც შემიძლია ძმაო, ვაკეთებ ყველაფერს რა. და ზემოდანაც რაც შემეძლება აუცილებლად გავაკეთებ. ოკეი, შეგვიძლია პრინციპში რომ გავეშვათ კირამეს Treats and Feels Mama Flex-ის feat-ით, ასევე რა, Mama Flex-თან ერთად. Let's get it. ადრე გეფერებოდი შენ, ახლა მთელი გენგი ვეფერებით ქუჩას. დილას ბითით გავითრიფე, ვიცი ჩემი აგრესია ღამეს უჩავს. საოცარი ბალანსი აქვს ამ ტრეკს, ანუ ვინც იცით რა ბალანსი და რაღაც რასაც ნიშნავს, ვისი დაბალანსებულია ვაფშე. მიქსერი მას კირამე, იასნა. საღოლ ბროსკი, საღოლ. საოცარი ბალანსი აქვს რა, ეხა რაც მესმის ყურებში ძალიან ძალიან სუფთად არის ყველაფერი. ყოველი დღე ვეძებ მიზეზს, საუბრის დროს ვიცი შეიკავებს უთქვას. ღამის 3-ზე კურტკას ვიღებ, ჯიბეში მაქვს სამი კოკა-კოლის ხურდა. ვაკეთებ დილიდან საქმეს, ვიცი მელოდება ეზო. რამდენი გინდა რომ გავდეს, ისევ ჩემს ავით რო გენდოს. ჩემი ქუჩა, ჩემი უბანი, ჩემი გენგი, ჩემი თვისა მე არ მჭირდება შენი სლენგი. რვაჯერ შემოგიტევ თითქოს ვიყო თემურ ლენგი. ჩემი ფანი არის ჩემი ყველა კონკურენტი. ცუდი ხასიათი. ჩემი ფანი არის ჩემი ყველა კონკურენტი. Yeah, man, yeah. მუდამ გადაღლილი, ჩემთან ყოფნა იცი რო არ იქნება ადვილი. მარა გული მეუბნება კი რა ცადე, ყველა პრობლემა გადადე. ღამის საათია ვიცი ხურმულს არ იღებ, გარეთ რო გადიხარ სიყვარულსაც არ იგებ. ჩემი ყველა აგრესია გულზე დავიდე, მინდა სწრაფად ინსტაგრამიდან რო გავიდე. მარავე, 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 რომ შენ ხარ. მარავე, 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 იმიტომ რომ შენ ხარ. იმიტომ რომ მე ვარ, ოღონ რომელი მილინებებზე ვარ. ფერმშობელი, ხუთი ვარსკვლავი. მამა, მთელი შტო ბიბი, შავი შტო ბიბი, ჩვენი შტო. ისეთ სიტუაციაში ხარ ედე არაფერს, ცოტა დრო მიეცი ბიზა სახეს განახებს, ვისაც უნდა ყველა რა იმე ბიჭო, აი როგორი soft ტრეკია რა, ის ვარდისფერი და ღია ცისფერი რაღაც ეგეთი ტრეკია და ბიძას სახეს განახებს, ანუ რა, ანუ მაინც და გლოკია რა, მაინც ტყვიაა და მაინც რაღაცაა რა, რა. აი მე შენ ეხა სახეში გესვრი, მაგრამ კარგად არის პრინციპში რა შერწყმული, ანუ სტილი არ დაკარგულა ვაფშე და რა ტრეკის და კაია. აი ორ სიტყვაზე მქონდა პროსტა რა აქცენტი. ყველა ხოდი მის და ქუჩა არ აკლებს, ეს ხოდი სუფთა ვარსკვლავი წმინდა მამა ანახლებს. მამა განახებს შენ, ტრეკი ამადე შენ, ქუჩა ვეშნა ექშენ, ხოდები ექშენ, შორი ბაღი ედენ, ფულ ხოდია ეგ ჩვენ. ფოკუსი მაგ ბიჭი სულ ჩემ გზაზე და ჩემ ხატზე. მე ვეცი გული, მაგრამ იყო ძალზე ცუდი სვლა. გარეთ ვდგევარ გაყინული ფული მერე სხვა. ესე იყო სულ პირველი ჩვენ მერე სხვა. პირველი ჩვენ მერე სხვა. You've ever thought about არ მინდა ეს გიტარა ბიჭო, ნუ მასწავლე. რაღაცნაირად ერთ-ერთი რენდომ ტრეკია ჩემი აზრით რა, ანუ დეტა რაღაცნაირი ღუნღულა ტრეკია რა, არაფერს არ ვიტყვი განსაკუთრებულს, იმიტომ რომ ალბათ ვერც ვნახე ვერაფერი განსაკუთრებული, მაგრამ ნუ ასწორებს რა. ძალიან არ მინდა რომ კირამე ძალიან გამიჯდეს ყურში, იმიტომ რომ რამდენადაც მაგარია, იმდენად არ მინდა რომ მალე მომბეზრდეს რა, ზოგადად ეგეთ ხმას რა, ხმას შეუძლია ეგ ამბავი, ავტოტუნს შეუძლია ეგ ამბავი, რომ მალე მობეზრებადია, არ არის საუბარი მხოლოდ კირამეზე რა. მალე მობეზრებადია, შესაბამისად ძალიან იშვიათად უსმენ რა და ყოველთვის ვითვალისწინებ იმას, რომ შეიძლება რეაქშენში მოусმინო და სხვა რეაქცია მქონდეს საერთოდ. ოკეი, ბოლო ტრეკი შეგვიძლია რომ ვნახოთ კირამესი, რომლის სახელსაც ვერ ვკითხულობ. ნიაშ, ნიაშ ალბათ. შეგვიძლია გავეშვათ კირა on fire. Yeah, თუ რამის თქმა გინდა პირისპირ დამინდე კი. Yeah, თუ მომეპარები ზურგიდან დავიდე კი. Yeah, ბევრი ვიმუშავე არ მინდა ვიხადე ბილ. Yeah, დამშვიდებული ვარ არ მინდა მივიღე ბილ. ზაფხული მოვიდა აღარ მაქვს კარიესი. თუ ატეისტი ხარ რატო შეთხოვე ჯის? ცუდი რო იძახე კი რა მაშინ იცი მის. ზაფხული მოვიდა დროა ბევრის დაჭერის. ჩემ გამო იცოდე არავინ გადააგდო. ხო იცი პლეიერი ვარ და არა მაგ დრო. ჰე თუ გეფლირტავები ან უნდა სვამი ვარდო. ე დავისი გინდა ჩემ კალთაში თავი ჩადო. მარა ხარ მარიონეტი არაფერი სხვა. ე გამოცდილება ჩემი წმინდა გადმომეცა. და რომელი დაქალი აღარა ვის დავიცავ. და ჯიბეში თუ რექს მაქსიმუმა მიდაგიცვა. And I like the smell of puss, I like the color of puss, and I want to leak some puss, and I like everything of puss. აუ, რა კაი აქცენტი გაქვს, ბროსკი, აუ, ძალიან კაი აქცენტი აქვს ინგლისურად ამას. საოცარი აქცენტი გაქვს ინგლისურად რა. ქართული ცოტა ხისტი სიტყვები გვაქვს რა ქართველებს და ძირითად შემთხვევაში ინსტრუმენტალს რა მუსიკას არ უხდება ხოლმე რა, რაც არ უნდა ცუდად მოსასმენი იყოს. ეხა ეს წინადადება ეგრეა რა, ანუ ძირითად შემთხვევაში რაღაც პონტში არ უხდება ხოლმე რა ხისტი სიტყვები, ხ, ჭ, ჯ, რაღაცეები გვაქვს რა, ეგეთი ბგერები და არ უხდება. აი ლათინურში, ეხა ანუ ინგლისურში რაღაცა სხვანაირად დავიჭირე და <clears throat> კაია რა, ძალიან კაია. Can I get some pussy? Yeah, can I fuck some pussy? Yeah, I love drugs and music. Ha ha. ბევრი ინანე რამდენი რამე იძახე ჰა დამინია ვეხლებ ასე გამოგიძახე ის ცოტა შემეშალა ბევრი დავაზიანე რა ვქნა ჩემი გვარით ისევ თავადი ვარ ფეშ. Yeah, თუ რამის თქმა გინდა პირისპირ დამინდე კი. Yeah, თუ მომეპარები ზურგიდან დავიდე კი. Yeah, ბევრი ვიმუშავე ამინდა ვიხადე ბილ. Yeah, დამშვიდებული ვარ ამინდა მივიღე ბილ. I wanna fuck you on the couch. Lights on, we your pretty face down. ყველა მოգწენს რა შვები. მაგრამ არავინ როგორ ხარ. არავის აინტერესებს აქ. მოიცა. ყველა მოգწენს რა შვები. მაგრამ არავინ როგორ ხარ. არავის აინტერესებს აქ არავის უცხა და არავის ენდო. მაქსიმუმ მაშინ და გირეკონ ჯიბეში რამე ძვირფასი თუ გედო. ძალიან უღარ ყვირი ხარ ტრეკებში ვიცი რომ არასდროს გინახავს გეტო. განგსტერობა გერევა თუ მცდელობაში და თავი არ დაიმედო. ჩემი ფანჯრიდან ყველაფერი ჩანდა. რომელი გენგ ჯამა, რომელი ბანდა. ყველაფერი უზი ანუ ქმნი ბარდალ. რა ვქნა ვერავინ შემიყვარდა. ძმა ხარ, რას იძახი? აი ამ ვახჩები. წინ და წინ ყოველთვის რა და წინა ვიდეოში გითხარი რა და იგივეს გეუბნები. შემოდიხარ თბილისში, დიდ დიღომს არ ცდები, მირეკავ. რესპექტ აი ამ ახალგაზრდას, ძალიან მაგარ ბიჭს და აი შემართებით რო აკეთებს ყველაფერს და რავი, უსმინეთ, ხო ვამბობდი წინა ვიდეოებში, რომ უსმინეთ მხოლოდ ხარისხიან ზიკოსთან თქო რა, აი that shit man, that shit. კირამეს გურული მაქვს კილო. გავეშვით. You're gonna get the big D. We've been raising this და ბევრი იყო. რა კადრი ქონდა ძმა ჩასმული კლიპში? არ ვიცი ვინ არის ეს გოგო, მაგრამ კაი, ბოდიში. You're gonna get the big D. We've been raising this და ბევრი იყო პრობლემა. ამ ბევრი პრობლემით გადენილი ისევ გონება. იმაზე ნუ გაიფიქრებ ვის აქ რა ენდომება. ეხა არ მითხრა რომ AC Club-ი ხარ რა. არა რა, ვიცი ან დიდი ალბათობით მოგიხდება. ანუ ამ ტრეკს დიდი ალბათობით, ანუ ეს ტრეკი, ან ნახე ეხა ავხსნა, ეს ტრეკი თუ AC Club-ია რა. კირამეს ეგ მიმართულება მოუხდებოდა რა. ხო და ბოლოს იმას დაიტოვებს გვერდით ვის ენდომება. სანამ კირა ვიქნებოდი კარი რო არ გამიღე. ახლა სხვა კირამე ვარ და მე ვერავინ გამიგე. ინტერვიუ არა კაი მიდი პირი გამიღე. სალი თვალი ახვეული ფოტოს ვერ გადამიღებ. აი გურული მაკილო გოგოს გული არ ვატკინო. პირდაპირ წერ სტუდიაში მოდი საცხა დაგაჯინო. შევიხსენი კამარი და ელოდება გავაგიჟო. ტიპს შეხედავ და ტრევის სკოტია სადღაც იმ ასაკში რა, ეხა რა ასაკშიც არის. გურული მაკილო რანაირი თანხვედრა გააკეთე ტრევის სკოტის და საცხა დავაჯინოს, გამაგებინე. მერე შევასრულო დავისვენო მკერდზე დამაზინოს. აუ და ფიქრებში არ ვარ წავალ და თან გადავაბამ გადამაქ მე სხვაგან ძალა კირამე ვერ შეიცვალა. ვიდექი გარში ფიქრები თავში სიზმრებს მე არ ვშლი ჩამოვაღალიბებ კავშირს. თუ მედარები დამიგედე გარები ვიცი ცოტა ეწყინება როგორ არ გეგარები ნეტა წლები მომემატებოდეს ნაშის თვალებით ვთვლად უკვდავი ვიქნებოდი მამა ვისი ბავშვების რა. კირა როგორ ხარ. როგორ ხარ ასეთი გაყინული? მაგ კაი გოგოს როგორ ატკინე გული? არა, შენ არ იცი რა სიყვარული. We been raised in the streets და ბევრი იყო პრობლემა. ამ ბევრი პრობლემით გამდენილი ისევ გონება. იმაზე ნუ გაიფიქრებ, ვისა გაენდომება. ბოლოს იმას დაიტოვებს გვერდი თვის ენდომება. ყველგან გაბამს გავიგებ მაგ ამბავს და სხვასაც ნუ ბაზავ, კი რამეს გამაზავ და ვიცი. ეს ექსპერიმენტალია, ყველა ვარიანტში ექსპერიმენტალია კირამესთვის. მაგრამ საქართველოში ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა რა ამ ჟანრის ტრეკი, ჰიფ-ჰოპის, აი ეს ნაზავი რა. ხო და რა why not რა, ხალხს მოსწონს რა, ნახვებზე ეტყობა. რა მაკლდა ფიქრებში დამაბამს, გონია გავბრაზდი და ხლეზე არადა. მე არ მაქვს ქეში, მაგრამ ვერ გამაჯერებს. ყველაფერი კარგად არის, ისევ ჩემ თავს ვაჯერებ. არაფრის ხოცი არ მქონდა, მაგრამ მაინც ჩავზერე. ღამე შავი კაპიშონით მე მალები კამერებს აი. We been raised in the streets, little baby, Ain't nobody with us be, ain't nobody with us be, And we trapping and we hustling and we gunning high. We been raised in the streets და ბევრი იყო პრობლემა. ამ ბევრი პრობლემით გატენილი ისევ გონება. იმაზე ნუ გაიფიქრებ, ვის აქ რა ენდომება. ბოლოს მაინც იმას ირჩევს, ვისაც რა ენდომება. აი. პუნტი ხუილო. არ ჯერა. წარმატებები კი რა. შეგვიძლია პრინციპში მეოთხე დასი, ციტადელი, ფრანკო და კირამე და ზიპერა. ლავ. წავედით. შენ ბითები მოხოდე და სულ თემაში ხარ ზაზუ. პულო, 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 ეს ბიჭი გიჟია. ეს ბიჭი გიჟია. შანსი არ არის. აუ რა კაია როგორ მისწორდება ახალი ჟღერადობა რომ მესმის. შენ ბითები მოხოდე და სულ თემაში ხარ ზაზუ. წესი ერთი დაარსო ეს გაეკიდო არც ერთ ფოους. წესი ორი პირველ ადგილზე მუდამ აყენებ დოუს. წესი სამი მოექეცი თუ რა თვითონ ლაგალო. წესი ოთხი never trust a bitch, this shit how it goes, yeah. Money მოლა დორი ვიდი no tag. Yeah, ჩემი best friend with the cold sex. We just შორ ურთიერთობა so that no stress. You identify my bitches with the Rolex. მის გონებაში მაბინა all day. Cheating every morning like it's okay. My jig is never going in the wrong way. Yeah, I'm about to take you in a no way. ბიჭო, რა მიხარია, იცი, აი პროსტა რა, რო უსმენ ეხა, მიხარია, რომ ანუ სადღაც 2023 წლის ჰიფ-ჰოპთან, იმ ჰიფ-ჰოპთან, რომელსაც აკეთებენ ეხლა და გაყიდვადია, იმასთან ძალიან ახლოს არიან რა ბიჭები და ეგ ძალიან მიხარია და ანუ ეს გაბადრული სახე 24 7-ზე ბაკპოტში მაქვს რა. ჰუ, აქამდე საღოლ, პროსტა კირა და დავაფულაფო, ანუ თავიდან უნდა ვნახო რა, უეჭველი, იმიტომ რომ დიქცია აქვს ამ ბიჭს რაღაცნაირი, ანუ ვაფშე სიტყვებს რაღაცნაირად კვეთავს და კარგია ეგ. თავისი, ანუ flow switch-ები რაც აქვს, ეგ ოკეია, შევეგუეთ უკვე, რომ flows დედას უტყნავს ძმა. ვსიო. პროსტა აი განვითარებას მოусმინეთ კირამეს, როგორ ვითარდება ნელ-ნელა რა. ეხა ნახეთ, პროსტა უკეთესად მოусმინეთ, მაგას გეუბნებით რა. წესი ერთი და არ სოდეს გაეკიდო არც ერთო. წესი ორი, პირველ ადგილზე მუდამ აყენებ ბოლოს. წესი სამი, მოექეცი თუ და თვითონ ლაგალო. წესი ოთხი, never trust a bitch, this shit how it goes, yeah. Money მოლა დორი ვიდი no tag. Yeah, ჩემი best friend with the cold sex. ვიჭერ შორითიან დომა, so that no stress. You identify my bitches with the Rolex. მის გონებაში მაბინა all day. Cheating every morning like it's okay. My jig is never going in the wrong way. Yeah, I'm about to take you in an old way. I want 21, მაგრამ still a savage. She a bad, she's on, she give me a damage. მოვატყუე თითქოს დავამთავრე college. I'm the top of my life, I got no than average. სადა ვარ და ვხედავ ამინდებს, წინ Blue Sky და იმპერია მინდა და დინასტიას დავადებ კლიტეს, მირჩია ასე დანიშნები ციდან და მას რომ ეძინა თამაში და ხურე გავქეშე ქეში მე ბანკომატიდან ბოზები გიცავენ გარშემოხროვები არ მალივერებენ ავტომატიდან გაყვირის გენგს და არ იცის ვაგოსი უმღერის საშ და აშინებს ნარკოსი კარტელში სირები თავსია ნარკოსი ტყვია მაქვს ჭიჭი და თავში ბურაკოსი მაფია ბოს სულის კვეთება ენიჭება პანამა თავზე და პალტოში ჯერ უნდა ცადო. ზიპერა როგორ ანუ რა ტექნიკურად ჩავარდა ძმა, ანუ აი ეხა არავინ რო არ იცოდეს რომ ზიპერა ვაფშე ანუ უცხო ყურს რომ მოასმენინო, ვერავინ ვერ იტყვის რომ ეს ბიჭი არის იუთუბერი. ანუ კი იქ განსხვავებული ჟღერადობები იყო რა ფრანკოსთან და კირამესთან, რა თქმა უნდა. მაგრამ ანუ ზიპერას არაფერი არ დაუგდია რა ქვემოთ. ანუ მიყვება ზუსტად იმ ტაიმლაინს ტრეკის, რაც აქვს რა. ზიპერ, shout out my boy. მოეშვი ფიქრებს ოცნება ტაქსი და პირდაპირ პრადოში კარტთან წერილი დავტოვე კონვერტში გახსნა ეცნო ჩემი ხელწერა და ინტერესით უყურებს ფურცელს კითხვები ტრიალებს იქ რამე წერა თეთრია თაბახი მელანი შავად წერს და მაინც აზრები სხვადასხვა ფერა. შენი განგსტა გასკდა როცა დასმა დასვა საფლავში. ჰა ბრატ ვის აქ ტრაკი ყველა ბრაკი ნაგავში. ღამით მასიურად მაქციან ვიზეიმე შავი ჩეჩები ჩავი მანქანით ჩემი სეიდნე. რასაც მივედევი შავი კვალია რა ვქნა ბევრია შავი ნათლია. ყველა ტრეკში შავს ვამატებ ჩემთან ფერი შავად ანათებ. ბოლო ხანშიც მე მყავს შუმე ჯიბიდან იმენა შუთებ. ქუჩაში თუმანი ჯიბეში ბევრია თუმანი. რასაც ვბაზრობ მე მასეა მაგი ეგრევე ადრესები მომედა და ასეა თაგი. გონება ფილტრავს სუფთა ჰაერს განზეა დრაგი. ვინ ედრება ჰურაკანს გაზეა დრაგი. შენ ბითები მოხოდ ლომაილი ინდან მაღლა მივიდოდა იმ ფაილი კი. ჩვენი შეხედულებები არის თაიდი კი. ბოლოს მაინც ავირჩიე ჩემი გზა და დავისახე მინდა რომ არა მერიო საიდი კი. Cut off the wall თუ რამეს მაძალებს slow სამასებით გადაგდებ მოს თუ დაბეწივი წიხელით მატარებს ბროს. დავსვი დიაგნოზი განზე გავირიდე ცოტა პეტროლე და სუფრის კოზიო. თუ გინდა dark ქილი კი უბრალოდ მგონია რომ ცეკვავ Billie Jeans ანუ მოძრაობ პირიქით. მე რო გემბანს ვიყავი და ბენგალს გავდიოდი მე დღას ვამატებდი ფურცელს ვეივას ატრიალებდი კალამს უყურებდი ისე როგორც მე დას. არ მჭირდება ქება ვიცით ეს ვაფუთაო ფრანკო ბიძე არის ისევ ერთად ვიღებ ყველა პრობლემას და დედოს no. არ ვეკარები ადგილს სადაც ყველა ცრუა მაგრამ ვერაფერი გამაკვირვებს რადგან ჩემ ქალაქს ყავდა მხოლოდ ერთი ბაბუა. All out my fucking mess it. Think I wanna fall when I'm this big. Junkie, don't be like a get bitch. I wanna be myself and I don't need a license. Love, love, love. Shout out my homies, love, love, love. არ გვაგროლი motherfucker. Sometimes I'm fair, love, love, love. შენ ბითები მოხოდე და სულ თემაში ხარ. უფ! აუ, გაასწორა. ანუ რაღაც მონაკვეთები ძალიან კარგი იყო, აი ძალიან კარგი იყო. კირას და ფრანკოს მონაკვეთები. ტოფსი პატივისცემა ყველა ვარიანტში, პროსტა მე ვერ მივყვები რა, ბოლომდე ვერ მივყვები, სადღაც არც მომწონს რა ის flow რაც აქვს ძმას, მაგრამ წარმატებები ყველა ვარიანტში რა. ჩემთვის ზოგადად ვერ ვისმენ კარგად რა. ეგ ამბავი. ხო და მთლიანობაში ძალიან კაია ზიპერ, საღოლ რო ზუსტად იმ ლეველზე ხარ, რა ლეველზეც უნდა იყო რა, ვაფშე ჰიფ-ჰოპში, როგორც იუთუბერი რა. სხვა მეტი არაფერი. კაი. მეორე ტრეკი, რომელიც უნდა ვნახო და ნანახი მაქვს დაახლოებით, რავი, ერთი წუთი, აი ერთი წუთი ძალიან ბევრია რა, 40 წამი ალბათ. და აქაც ჩემთან რომ მოდიოდნენ ტიპები და ნახე კი რამეს ახალი ტრეკი და რო რთავდნენ, გამორთეთ მეთქი ერთი წამი ძმა, ჯერ კამერა უნდა დავინთრიო და მერე ვნახავ რა. ხო და ამ დღესაც ამ ტრეკისთვის ველოდებოდი, რა თქმა უნდა რა. კირამეს Illegal Angel თან ტელეფონშიც არ მინდოდა მოსმენა რა და თან მინდოდა რომ რასაც ვაკეთებ, ანუ იმის ფარგლებში გამეკეთებინა ეს Illegal Angel-იც რა. მე მანამდე შეგახსენებთ რომ 17-ში ძმას აქვს ლაივი Update ბარში თბილისში, პეტრე მელიქიშვილის პირველ ნომერში და გელოდებით მანდ ყველას რა. ივენთის ლინკი ვიდეოს ქვემოთ არის. დავგოინგდეთ, ყველაფერი მარტივად არის, ბილეთები იყიდება კარზე, 16+, age control-ი, face control-ი თუ რაღაცა ასე შემდეგ რა, როგორც ხდება ხოლმე. პრინციპში შეგვიძლია რომ კირამეს Illegal Angel ვნახოთ რა, მოიცა. Album coming soon. Okay, ალბომს უშვებს ძმა. კაი, შეგვიძლია კირამეს Illegal Angel. He is not human, he's a slime. შავი ფერის 46 that's in my raindrop like on my chain, yeah. ყველაფერი for my bros, თუ არ გამოვიდა how we gon' pay. I got no time for hoes, now whole city just know my name, yeah. არ ვიცი რა არის love, მე მხოლოდ ვიცი მეგობრული ფლირტი, babe. არ მქონდა fame, არ მქონდა name, მოვიდა სახელი გრძნობები change. წინ ჯერჯერ შევედი მზადება cake, წერილის ხეები ვით შიშველი ნეიკ. უბანი პარკი და ლამაზი lake, ყველა მოვიშორე ვინც იყო fake. დამრჩა მე პირველი დღეების broskis, pussy like medium rare არის steak. ხო იცი მიყვარს მე ეგეთი ბარი, მე გავწიე ფარდა და it gonna rain. ყველაფერს ძალიან მარტივად ვიყიდებ, რადგან მე შემჭამდა ზედმეტი pain. ინტერესი ცოდე ცოტას მე ვაჩვენებ talking stage-ები მთავრდება fail. მე კილო მაქვს თურული შენ კი გაქვს გრამები, მაგრამ ვერ ეხები ვერავის lanes. La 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 la, ციტადელი სამი line. La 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 la, ციტადელი სამი line. La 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 la, ციტადელი სამი la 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 la. ბიჭო, ჯერ ფუ, კაროჩე. ანუ ამას რომ მოისმენთ ლაივში ხო გაგისწორდებათ, ეგ მანდედან რო დავიწყოთ და მერე რა, ანუ კირა ისეთ რაღაც სიმაღლეებზე ადის რა, ნელ-ნელა. ვერ, ანუ შევეჩვიეთ რაღაცნაირად, ალბათ თქვენც ეგრე ხართ, მე პროსტა ეგრე ვარ, რომ შევეჩვიე, რომ ძერს კი ტრეკი უნდა იყოს რა, ანუ ქვემოთ არ ველოდები რა არაფერს. ექსპერიმენტალსაც ველოდები, მაგრამ ექსპერიმენტალი თუ იქნება, ძერს კი იქნება, ეგეც ვიცი რა. იმიტომ რომ სმენა აქვს ამას ძალიან მაგარი და ანუ ტექნიკურადაც ძალიან კაია რა. ხო და why not, მაგ დროს ერთადერთი რამ მჭირდება მარტო გემოვნება და გემოვნებაც აქვს რა, იასნა, ეტყობა. ციტადელი სამი line, yeah. შენი pussy ახლა mine, yeah. ვინაწილეთ მთლიან სადაქალო თითქოს იყოს public wifi, yeah. აღმოსავლეთიდან მესაუმრე, მანდა შენთვის მე მექნება time, yeah. იმდენი ვარიანტი მაქვს რომ უყურადღებობა მაქვს როგორც crime, yeah. Ay, hop on the jet, I'm with my bros, get cash on the deck. მინახავ low key, მანაღდა checks და არასდროს ჩვევია სიყაბე flex. Next story ჯერ ნუ მიდებ ნამიოკეს, მინახმები აღარ გადიოდეს. ვიცი რომ ვაგიჟებ ბადიოს babe და pussy wet like pussy fresh, fresh, fresh. I'm so ჩვევია სიღამე flex, flex, flex. La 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 la. Stop, stopping the ballet, we always ready, we making that money, she calling me daddy. და ქალაქში ცოტა ლამაზი ბედი და ყველა მეწილეში კი რამე შედის. თუ ჩემთან ხარ ვიცი რომ ყოველთვის ვეტი და მთვრალი ვარ ცოტა და ჩავდივარ ქვევით. შენ ყველაფერს აკეთებ შენივე ხელით და პირველი ნაბიჯი ყოველთვის შენი. La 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 la, ციტადელი სამი line. La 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 la, ციტადელი სამი line. La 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 la, ციტადელი სამი la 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 la, ციტადელი სამი line. როგორ მოუხდებოდა. A$AP Rocky სტილის ნებისმიერი კლიპი. აი, ოღონდ ტექნიკურად რო ვიცოდეთ და ეგეთ კლიპებს ვიღებდეთ, აი ძალიან მოუხდებოდა კირამეს რა, ეგეთი კლიპები აუცილებლად. კირამეს piercing თუ piercing თუ როგორ არის ეგ? კაი, წავედით. რა ესეთი გული მაქვს გვინახავ ყველაფერ ჩემ თვით like ასე მე ვტოვებ მას ვნახავს ინსტა ვოისებით ვერ ვლიქავ აუ რაც ცივი გული მაქვს ვნახავ ყველაფერ ჩემ თვით like ასე მე ვტოვებ მას ვნახავს ინსტა ვოისებით ვერ ვლიქავ ფეტიში თამაში გრძნობებით მოქლერი აილეთ მესამაჯელა მარტივად ნუ ინკერები რა არ მიყვარს გოგოსო ყველაფრის ჭერა მინდა მე იაგერი წითელი შუქი და სახელი რო უთხოვ კერა ხიშნიკი სული მაქვს ვაპათოლოგებ და შავურად ისევ მე ვჭერა დავსინე არ მინდა დის ყველაფერს სავლევ და არ მინდა ფის კისერზე ხელი მაქვს ავჩერდე please და ფუსიზე ბოქლობი მხოლოდ მე კი დაიწყე საგინი და წითელინი აუ როგორ მიყვარს პირსინგი აუ როგორ მიყვარს please იმი და ვეღარ ვჩერდები მე ვიცინი მიყვარსო ვამწერებ ცუდი მაქვს მანერს და ესეთი გართობა არ გვინდა ქეშ უნდა მასმენი მაგრამ მე ვარ მანერ და ზურგიდან კი სახეში ვეღარ ტხვეს მას ჟღერს მუსიკა არ მინდა ფექს უნდა მას ნაკლები ვთავაზობ ბევრს მიღვიძებ ხიზელი ბურსელზე წევს და არ მინდა სხვისი მე ვაფასებ ჩემს ეს ბოლო დღეები ვახარებ მტერს ტკივილით მომზერვა ოფლიანებ შეხედე როგორი მქონია მე ნუღა მიყვებია მჭორი ამბებს ისეთი ჰაია ეხება ჭერს გულზე მაქვს სიმძიმე უფრო აჭერს არა ფხიზელი ვარ და მიმატევს იგი დრაგია ჩემი სახეს არა ჩვენს მიყვარს მე private აგრესიულ სექს ცოტა following-ი და followers მინდა რომ შევეშვა ვეშვები ვერ ეს ლეიდი მე მაგიჟავს ზედ ისეთ წერ ინსტრუმენტალია. რა მე ესეთი გული მაქვს ვნახავ ყველაფერს ჩემ თვით like ასე მე ვტოვებ მას ვნახავს ინსტა ვოისებით ვერ ვლიქავ აუ რაც ცივი გული მაქვს ვნახავ ყველაფერს ჩემ თვით like ასე მე ვტოვებ მას ვნახავს ინსტა ვოისებით ვერ ვლიქავ ფეტიში თამაში გრძნობებით მოქლერი აილეთ მესამეჯერა მარტივად ნუ ინკერები რა არ მიყვარს გოგოსო ყველაფრის ჭერა მინდა მე იაგერი წითელი შუქი და სახელი რო უთხოვ კერა ხიშნიკი სული მაქვს ვაპათოლოგებ და შავურად ისევ მე ვჭერა. უ რა ინსტრუმენტალია. კაია. დასაწყისისთვის კარგია. გადავიდეთ ეგრევე, არ გავჩერდეთ. C sound. C sounds. ოკეი. ეგ აღწერები აქ. დავაი, შეგვიძლია. რა ინსტრუმენტალებია, ბიჭო? She wanna eat on tiny bitch, yeah, I mean like she on a dance floor. არ მინდა იცოდე ასაკი ჩემი და გაყალბებულია passport. Show me private chicks, so charge 25K on the dashboard. Fly, fly on a private plane, it's fuck არ გვინდა love store. Fuck them feelings, let's get drunk. ვიცი გიყვარს ჩემი შეხება, ჩემი ტრეკი რიფის ეგებს, სანამ არ მოგბეძნება. ჩვენ შორის too long distance, რამეს აზრი ექნება. მალე ჩამოვაკი რამე მხოლოდ შენთვის ეცლება. აი, fuck them hoes, I think we pay now, only trust my bros. And stop playing, we got Moncler jackets sliding to our O's. არალეგალური საქმე, ყველა ლეგალ საქმეს ჯობს. შუქ ნიშანზე მუდამ მწვანე, ვერ გვიჩვენებს. Took your bitch, you know my game. Fuck it twice, don't know her name. All the hoes ever get more same, but she different like she okay. All my bros get see that slimes ცოტა დავჩა გვინდა time და დასავლეთი all my life დავჭიდი ენებს with no night. შავ ტელეფონს, ფიშავ ტელეფონს, გავაჩერებ დროს, ყურადღება ჰოლს, საქმე მოდა შენ გამო 20 roll, 20 roll, 20 გზა და 20 flow, ნაგონდო all my bros მიზეზ მე ვიცი ნო. იმდენი ტყუილი ვუთხარი ნაშაშავ სარკეში მე ვეღარ ვიცანი თავი და რა ვქნა მე ესეთი მანიპულატორი სექსის მერე ყველაფერ უარყავი მე წავშალე ბექა და წავშალე თვალიდან იღმით მე დავმალე რამდენი კვალი და ვნახე მე ციმციმა დავაგდე ძვალი და ცუდი ხასიათი თუ მქონდა ვსვამდი line. ოკეი. კაი, გადავედით ბოლო ტრეკი, კირამეს და მამაფლექსის ციტა ბიბი. წავედით. Deadly 7 line. Mwah. Yeah, BB on the 6 shit. Ah. Yeah, ჩემ მთავარი და გიაფის. ვეფერები თავზე, კარგი გოგო, let me use it. Ah, ცოტა ნიკოტინი, მერე music. We be flexing on these fellas, disco silence. აღმოსავლეთში მე ვატარებ დი გემს, მინდოდა ვიღაცას თავი, მაგრამ წამოვიღე მანინა. FaceTime გავა და აღარ ამიჩა. ფულობ, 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 ფულობ. აღმოსავლეთში მე ვატარებ დი გემს, მინდოდა ვიღაცას თავი, მაგრამ წამოვიღე მანინა. FaceTime გავა და აღარ ამიჩანს, ციტადელი 13 ბიბი პარკი და მთელი უბანი. Jordan 11 სახაზინეა. გინდა მარტო, გინდა სხვებთან მაინც გეშინია. დავტოვებ შანსს, თან ისეც ვერ წაგიშლია. ციტადელი 7 line, ყველა შენგანშია. ცალი თვალი ბექა, ცალი, ცალი თვალი კირა. Sacrifice ჩემი თავი კირა, ბექამ შეიწირა. სადაც რაკი გაგიტვება, ქა იქ არ უნდა დაждე. გარე თუ იქნები სოლო, სოლო მხედარს გალზე. Pussy boy acting tough, huh? სადაც მე ვიყავი, იქ არა ხარ, სად ხარ? ვირთხი სული ვისი ყარ ხარ? სამი ხაზი, ერთი, სამი ბიბი გმართა. Hey, James Bond, Bruce Wayne, მამას პატივეცი bitch. ვაბლუებ ვიმონებ ნაშთებს სხვაგან ჩემი კილო ჭრილა. ჩემი ქარიზმა ხოძია თუ მომინდა ვკერავ ბიჭ. ხელებზე ხურდება გაბა მამა ვერ ვიქნები bitch. ოლე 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 ახვია მავწიე მარი კრე. ხოძი მაკავს ამე Calvin Klein. ვიმონებ გოგონებს, მან ვაგიჟებ სლეი, ჯავანა ცხოვრება მამა ფლეი. არაფერს ვიზონებ არა დელეი. ვერასოდეს შემეხება მე კლეი. ვერ მიტანს თავიდან ავიდან ხამწავს თავიდან. აი ეს ყოჩაღ ქვია. ბიჭო, დანარჩენი არის აქ კიდე ტრეკები, რომლებიც უნდა ნახოთ და დაგიტოვებთ ამ მუღამს, რომ ნახოთ აუცილებლად. შეგვიძლია კირამეს ციცა და დავარეაქტოთ. სანამ გავეშვებით ვნახოთ რეებია, Mixmaster კირამე, რა თქმა უნდა. Shot by Citaline, Citadel სამი beat by Bliss. Okay, წავედით. ფაქტად დაივენ ხელი დამანდეს ჯერ ვუსრულებ მერე ვსწავლობ ტერს. მოდი მანამ მეყოლება თრიშა სანამ და ქალებზე გაიგებს. მე ესეთი პერსონალითი მაქვს მომენ ნეიმ და ფაქტ nasty cash. ყველა ნოტიფიკაციას ვთიშავ ვინც მინდა მე მაინც არ მომწერს. ზოგს როგორ მარტივი ცხოვრება მიეცი ღმერთო მე პრობლემებიდანაც ქმნიდი. მადლობა მაინც რო ეს მაინც მე გონდა პულსი მაქვს მაღალი ვითო ამ 7. მჭირდება 911 თან პორშე თან სასწრაფო და ვიცი რომ ვიქნები მადმა სახელმა მომცა მე ესეთი ქარალ. I'm blessed ვერ მატკენს უკვე მაგ reflex და მითხრეს რამდენს ტოვებ უკან იმდენს უნდა შენთან იდგეს. ო როგორ ისევ და მაგ baby უკან უკან მდგამ ნაბიჯებს. ო იმდენი რამე ვნახე რომ ვეღარავინ გამაგიჟებს დღეს. She caramel blend, she pretty as fuck, on previous fuck. Shit talking, don't give a fuck. My broski ლექციას ასდენს, ეს სტუმრა უბანს ლექციაც აქვს. Fact that bet მაშინა იდი gun, switching lanes on my Toyota. უთხარია გარი not test me. ვატკინე now she a lesbian. 3 3 4 მრგვალი like Audi. იმდენად მარტო thinking I'm alien. My broski moving restless. He fake, they fake ვერ მესვიან. ამას შორის ლა hit that ბანდო ვაჭამე ხორცი and now she vegetarian. ჩვენ ვიცხოვრეთ ესე my man. იპარავდა homie pirate Caribbean. ადრე იყო მტერი now he fine boy პოტენციალი like Mbappe Kylian. არეული ჩხუბი like Royal Rumble. უნდა ჩვენთან ომი სამწუხაროდ ბოლოს ტირიან. რომელი მათგანი საუდო? She white like Swift, she white like Olivia. ჩვენი ზემნი ეცემოდა ბალის. მიზეზი ხან ჩვენი ხან ქალი. ხან ნაკლები ფული და ბრალი. ჩვენი რო ვერ დავტოვე კვალი. ეს თემნიანი მე ვწერდნი და წვეთები ხევდა ფურცელს. რამდენჯერ ვასდენი ვარჯიშ მომავალი გან ა ყველა გრძნობ. ვახ, ბიჭო, მოიცა ერთი წამი, ძალიან შეყვარებული ხარ თუ ვაფშე არ ხარ თუ რა ხდება, ვერ ვიგებ ვაფშე, რა იმენა ვზივარ და გვემა მჭირს და რაღაცეები გამახსენდა და მატირა და კაროჩე რა, თავ დამანებე. ბიჭო, ძალიან ემოციური ტრეკია რაღაცნაირად რა, ან ლირიკას ძალიან კარგად თუ მოусმენთ, ნახავთ რომ უდედის მტყნელესი ლირიკა აქვს რა. და კიდე რაც შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ კირა შენ ძალიან ძერსკი ტრეკი დაწერე, იცი შენ პრინციპში დაწერე რა, შექმენი, იცი შენ პრინციპში ჩემი ვაიბები როგორია. კაი, გავეშვით. ა ყველა გრძნობა არის ბლეფ. ყვითელი ფორმები აღარ აცვია ref don't rap me. ცუდი on the right on the left. I'ma be alive all day don't care can't get me. ქალის ადილია მე ვარ შეფ. ზმანი მეორად თან far-fetched lately. ოთხ პეღა ორ პეღა ეს ჩვენი ყველა კლუბი ყველა ბარი baby boom. ჩემ ბროს კი ის უნდოდა ბიმა. ჩვენი გული გაყინულია ლეგალური ქეში ისი ძალიან რთულია God bless. კოკო გამოყენებულია როგორც ინსტანტ nickname ორა ცუდია my man. სამწუხაროდ დათაგულია და მე მჭირდები უბა მჭირდება მე არ მინდა ნაშები მჭირდება ერთი და გთხოვ ესე გთხოვ ესე გამაგიჟე არ ვკერავ არ ვღელავ არ ვბედავ არ ვტირი არ ვცდილობ არ ვფიქრობ არ ცივი და კივის არ წივი დაჭრილი ეს ცნობა განცდილი ნაკლები მანძილი ნაკლები ძილი. კირა არის სულ კმაყოფილი თითქოს I'm fucking Kylie Jenner. იმდენად ვატკინე გული და საწყალი შეიცვალა gender. ბოლოს ძალიან კარგად მიცხო. ბოლოს ძალიან მომეწონა. ოკეი. აი ეს ნამდვილი Black Friday Samsung-ში ხო არ ღადაობთ. მოდი გადავიდეთ მთავარ ამბავზე და დავიწყოთ კირამეს Hood Classic-ით. აუ როგორ მიყვარს, აი რო არ მაქვს. წკაპ, წკაპ, კაია. არა, წკაპ, всё, ესე კაია. ფუჰ. კირა, არ გამაჭედინო. წავედით. Hey Kai, you anti. Lying blah blah, lying fashion, lying fashion, lying blah blah, lying fashion. რა იცა ერთი წამი, 9 წამი და რა, აი ძმებო და დებო, 2023 წლის ჰიფ-ჰოპს უსმენ, მე მგონი და აი 10 წლით უკან აღარ ვართ, არც 20-ით მე მგონი რა. კირამ, მე მგონი, არ ვიცი რა მოხდება აქ, მაგრამ კაი არ მოხდება არაფერი, მე მგონი. Hey Kai, you anti. Lying blah blah, lying fashion, lying fashion, lying blah blah, lying fashion. ძაღლები ყებენ, ძაღლები მყენს, ბილაინ ბლაკ ბლაკ, ბილაინ ფეშენ. ისეთი პოხვი დემონი რაკა, სარკეში ვისწავლე ავაცილე. ვიყენებ სახლამდე არ ვაცილებ. შარვალი დაბლა მაგ ყოველთვის ზად ვარ. სახელი კაი ნუ მithვი კბილებს. ტყივილთან ბრძოლაში პირველზე გავა. გუშინ მე ნაშასთან დამინახეს, მეთქი ეგ არ იყო კირამე ბუ. არაფერი შეუცვლია სახელს და ესეთი სექსი ვიყავი სულ. ჩატში მე კირამე დამიძახეს, ეგონა მართლა ეგ ვიყავი 33-დან ერთი მაგეს და სწორედ ეგ გასო გაკიტეხავ სულ. სელა ლუმალის გულის ტკენა ის, სექსის დროს მე ფრიზ, მინდა very reason, თუ კალთაში მიდის, გული გატეხილი მაგ, მე მაგ ცუდი reason, ყველა შენ სხვისი ხარ, ჰალე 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 რა შვები? ჰალე ჰალე ძმებში ვარ მდიდარი ჯეფ ბეზოს. აცხონოს ღმერთო ვინ შეგვეხო. გესმის ხე ფაუნა შედეხო. შენ ჩვენსას ვერ გაიგებ მელე ხო. მიდი შენ იატაკი ხე ხო. მათკინა ცხოვრება მე მეყო. გვერდზე ჩემი თავი მეყენოს და ვინანე არ უნდა შემეყო. არ მე რა ეს ქერა თუ შავი. ყველა მომინდა სად შევყავი თავი. გოგოთი გავაგრძელოთ. მეყო, არ რომ მე რა ეს ქერა თუ შავი, ყველა მომინდა სად შევყავი თავი. გოგო თუ ჩემია დავდევი ზავი, ნახუი ყველას და ჩემთან იყავი. ჩემზე რამდენიც ისმინე ამბავი, ეგ არის სხეული, არის სიტყავი. ტრეკი არ ჩავწერე დამიწყებს ქაუსად, ჩავჯექი ნოესთან ჩემი მაგნავი. Fuck. სახე არ მიჩანს, ვერ მიტანს, ვერ ძლევ. სახე არ სულ აი პროსტა რა, არ ჩავჯექი ნოესთან ჩემი მაგ ნავი. ანუ ძალიან კარგი ისა აქვს რა, ფანჩები აქვს. აი ძალიან კარგი. და რა მინდა რომ ჩაუღრმავდეთ რა მაგას აუცილებლად. ჩავჯექი ნოესთან ჩემი მაგნავი. Fuck. სახე არ მიჩანს, ვერ მიტანს, ვერ ძლევ. სახე არ სუფთად დავმტრავ ძლევ. შევალ ბარში და ჭაჭა გცემს, შენი ხვდები დანარჩენს. კლუბებიდან გავაქცევ მაიამი ან ქურეს. ყველაფერს ვხედავ გოგო დენს, მე მივხედავ სისველეს, ვერ მიტან მისმენენ, შენ ხარ ჭამა ზღვის მერე, ღამე ვხედავ წითელ მზეს, თვალი წვირი like ჯიფინ. Fuck. აჰა. ავტოტუნო კი რამეც მოისმინეთ და მე მგონი გაგისწორდათ. გადავიდეთ იმ ჩემს favorite one არტისტზე, რომელსაც ქვია კირა. კირას და აისის საერთო ტრეკი ყოფილა ტრავმა, რომელსაც კლიპიც აქვს. ვაუ, დღეს რა დღე გვაქვს ნახე? კაი, შეგვიძლია პრინციპში, კირა მე დიდი ხანია არ დამირეაქტებია, თუ არ ვცდები. და მომენატრა კირამეს მოსმენა, რატომაც არა. წავედით. ფეთიში მაგ დოგის აიღლები დევიდ გოგინს და ნაშენ სტორი დადო თავის ფუაზები მოდის და ჩემს ვერაფერს გაიგებ ადრე არ მისცნობდი და სამი ჭიქა ფა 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 ვიღი მოდი. მე ვარ დანა ვარ ჭილო ბალე დანა ვარ მე ვარ ერთადერთი ჩემ სფეროში ოქროს ხანა ვარ. როგორ ვიყო ლოიო მე მოღალატე მანა ესე მასწავლეს ყველას უნდა გავუყო თანაბრა. მაღალია ბენო და მაღალია დრამა და მე ვარ ის სულ უკან დამჟავდა ტრამა და დამარიგა ცხოვრებამ და დამანახა ქარმა და ჩემ ნაყოფნა მიგიბარა like Obama you motherfucking Gucci Gucci the Gucci Gucci სუნელი ქუჩის pink Gucci შენ მე ხარ Gucci და მოიცა ერთი წამი ძმა, ამდენი რაღაცისთვის მზად არა ვარ. ჯერ იქ ვარ, მარკო როისი რო ხარ და ტრავმება რო გაგაწავა, მოიცა. მისცნობდი და სამი ჭიქა ფა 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 ვიღი მოდი მე ვარ დანა ვარ ჭილო ბალე დანა ვარ მე ვარ ერთადერთი ჩემ სფეროში ოქროს ხანა ვარ. როგორ ვიყო ლოიო მე მოღალატე მანა ესე მასწავლეს ყველას უნდა გავუყო თანაბრა. მაღალია ბენო და მაღალია დრამა და მე ვარ მარკო როისი სულ უკან დამჟავდა ტრამა და დამარიგა ცხოვრებამ და დამანახა ქარმა და ჩემ ნაყოფნა მიგიბარა like Obama you motherfucking Gucci Gucci the Gucci Gucci სუნელი ქუჩის pink Gucci შენ მე ხარ Gucci the motherfucker woo Gucci Gucci tell them how we keep it cool. ჩვენი blood, ბილა in the blood, we just fucking move. Wear me down, ვიცი wear me down, მაგ სახელიდან ჩვენი ბლაკ, 19 გლოკი 19 ბიბოა, anyone ხო არ ჩაგეკეტა თავი მე ვიზამ, open. მე ვარ შენი down. მე ვარ შენი down. მე ვარ შენი down. მე ვარ შენი down. Yo, I see listen, ყველას ვართ, მარე დაგვაქენსელებენ, მარა shit, დაგვაქენსელებენ, ეგ სუქანი ბოზინა my bitch. ყველა ზულს კირა, მაგრამ ვერ ამბობენ პირისპირ, ვერასოდეს იქნები mainstream. არ ვარ ფემინი, შეიღება თმები, ანუ mission complete. გოინია ვერ დამკერავს, მაშინ წამშლის. მე ვარ ჩემპიონ, ვერ ვინმე დამღლის. თუ არა მე კიდე დაკერილში არ მე ვარ დანა ვარ, ჭილო ბალე დანა ვარ. მე ვარ ერთადერთი ჩემ სფეროში ოქროს ხანა ვარ. როგორ ვიყო ლოიო მე მოღალატე მანა. სპილე რა გინდოდა მაცადე? დაგვაქენსელებენ ეგ სუქანი ბოზინა my bitch. ყველა ზულს კირა, მაგრამ ვერ ამბობენ პირისპირ, ვერასოდეს იქნები mainstream. არ ვარ ფემინი, შეიღება თმები, ანუ mission complete. გოინია ვერ დამკერავს, მაშინ წამშლის. მე ვარ ჩემპიონ, ვერ ვინმე დამღლის. თუ არა მე კიდე დაკერილში არ მე ვარ დანა ვარ, ჭილო ბალე დანა ვარ. მე ვარ ერთადერთი ჩემ სფეროში ოქროს ხანა ვარ. როგორ ვიყო ლოიო მე მოღალატე მანა. დის მტყუნელი სიმღერია. ყველას უნდა გავუყო თანაბრა, თანა მეტი ბლეფი, მეტი ბლეფი, მინდა მამი, call me daddy. დავამშვიდე როგორ გზენი, ნაშა rapping on my penny, she be rapping on my body, ჩემგან ტოქსიკობა ზელი. სამი ხაზი საგენ ვარ როგორც fucking ციტადელი. თავიდან შემეხო, თავიდან მერე შემეხო ხელი. ჩემთან ნაშავს მარტო ყვირილის გამო არ ტყივა წელი. მე ვარ Biggie Smalls, პატარა ასაკი დიდი გველი. მართლა რეპერი ვეგონე არა და მე აქ ძველი. ავე კაი რა, ეჩი მე არ ვარ, ეგრე არ გიყურებ ყველაზე. სხვა ხარ. იმიტომ და გაფოლოვე. კიდე უნდა გადავახვიო. მარტო ყვირილის გამო არ ტკივა წელი მე ვარ Biggie Smalls პატარა შაკიდილი გველი. დედისმტყუნელი ბიტია, დედისმტყუნელი ლირიკაა და დედისმტყუნელი ფლოუა, ყველაფერი მაგარია ბიჭო. მოიცა ერთი წამი, ეს დავალაიქე და კი რა გამოწერილი არ მყავხარ? აუ. My fault, აპატია. It's my fault. თავიდან შემეხო თავი და მერე შემეხო ხელი ჩემ თანაშემს მარტო ყვირილის გამო არ ტკივა წელი მე ვარ Biggie Smalls პატარა შაკიდილი გველი მართლა რეპერი ვეგონე არა და მე აქ ძველი. აუ მე კაია ე ჩემი არ ვარ ეგრე არ გიყურებ სხვა ხარ იმიტომ და გაფოლოვე გამკეთებელს გავხარ და არა არა სხვა და არა მარტო შენთან უნდა მე ვარ ერთადერთი ჩემ სფეროში ოქროს ხანა ვარ როგორ ვიყო ლოია მე მოღალატე მანე ესე მასწავლეს ყველას უნდა გავუყო თანამბრე მე ვარ შენი ტრავმა მე ვარ შენი ტრავმა მე ვარ შენი ტრავმა მე ვარ შენი ტრავმა. ვა გაჯვირა. ძალიან დიდი ხანია მე ესეთი ტრეკი არ მომისმენია მართლა უბრალოდ. აი ისე კი არა, ვაუ, რამდენი ხანი ესეთი თამაში არ მინახა. არა. აუ სადღაც 2 წლის წინ დამაბრუნა ძმა იმენა 50 რეაქტი რომ მქონდა გადაღებული, მან დამაბრუნა. ხო? აი მაშინ ცოტა სხვანაირად ვარეაქტებდი ყველაფერს რა და აი იმენა მანდ ვარ. წავედით კირამეს Hate Lover. Oh, look. Dun, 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 dun. Like a damn snitch. Oh, man, that's cold. Look like you about ready to go tell on somebody right damn now. Where your flashlight at? Yeah, this some real shit. This some real life black shit. You couldn't do this shit. You want my location, you know everything. ბევრი ნოუთიდან თესლი შენ ფაბრიციო რომანო მანანა ბებოს ხოდი მაგ და ბევრს უნდა ვანანო და დააყენე ტაკო შენ ჩემ აყლე ქალაფანო და თქვენ ვერ იზმანებით მე რო აღარ ჩავიზმანო და თვითონ მე ვარ წყევლა მიწა უნდა დავაყარო და მილიონიანო კი რა პატარა ხარო ჯერ ბების უნდა ვთხარო მერე მიწა გავუთხარო ვეზირებს მოუკლა ლიდერი და ხელი დავიბანო დიდი ტანი მტენე ტენიანში დატანო დატანო ბევრი გოლთი ვნახე გზაზე ღმერთმა მითხრა მწყებ სიხარო ჩემი მელეხური წყვილი ჩემი კეკელა და მარო და მე ვარ თქვენი მეფე თქვენი იდეების წყარო ბრიალა მონკლერის კურტკა და მე ისე მარჯელა ეს არის თქვენი გეგი თქვენი აღარების ჯერა და ყველა მამინეტეს ვინ ჩემზე გაბედა წერა და აი ისეთ პუშკი კი რა გამე შეგეხება და რითი ვერ გაიგეთ ამ ბუჩურა მელეხემა რო თქვენი ზმანი ჩხუბის მერე თქვენთან აღარ რჩება და წაგარქვევ და გამიკეტებ მე თუ ამიდგება და მე რო სოფლებში მივიდე გზები დაიგება ეხლა მოგი ბიჭო, ძალიან ძერსკი ლაინია მე რო სოფლებში მივიდე გზები დაიგება. აუ ძალიან ძერსკი ლაინია და საღო. გამიკეტებ მე თუ ამიდგება და მე რო სოფლებში მივიდე გზები დაიგება ეხლა მოგიყვებით თუ როგორ იწყვე მამპელადი ერთი კოვზი ხოდი ერთი კოვზი სისხლით ხევადი მახსოვს გამოხვედი ჩაჯმული რა ხოდი ჩებარდი ხოდი შენ ხარ მარიშკა და სახეზე ხარ გენადი ხელზე რო ძმა დაგიკიდე შენ მაგ ხელზე ბერადი ვილა იმა პირში არ მომცესო როგორ ღელავდი შენ არა ხარ უშიშარი მაგ დღე შიში ხედავდი და ის ვერ გაბედე რას იწყვე ბავშვებთან მელავდი გადავაგდე ანკესი და ბევრი თავზე გამოვა ჩემი ონლაინში კი ბიჭები მალე ჩამოვა თაში თუ არ იჭერს ბილაინი მაშინ თამობა ცემლები არ მომდის რადგან თვითონ ცემლის წყარო ვარ მუღამი რო ქონდეს მარტო მოვალ ყველა გამოთრა ქუჩაში გაბიბლი უცხო რო შემეწვის დარობას მე თუ ვინმე ვთისავ თან ვუცხადებ სოლიდარობას ზოგს აბი აგუტა და მაგ ბიჭო, მე თუ. სიგიჟეა ეს, შალვა რამიშვილი, ვით ვარ უბახუნებ კოლეგებს. უეჭველი აღსანიშნია, საოცარი ბიტია, ძალიან მაგარი ბიტია და ამ ბიტზე ისე დასრიალებს ბიჭო, ვითომ მარტივია ჩემი დე. გავაგრძელეთ. მორიგე, ერთ უთამაშია ხოდის დაუწყებლად მოვიგე. ერთი ლუპა მარტივია მთელი გენგი მოვიდეს. შალვა რამიშვილი ვით ვარ უბახუნებ კოლეგებს. გვერდით ვემაჩ ზოოპარკი ესე ვკეტავ ცხოველებს. პრობლემები იმას ეჭის ვინც ევძებდა პრობლემებს. სექსუალური ნარცისი დაუსწრდი მოვლენებს. გავიჩიტებენ სიმონები მას ვია რომელია წელი და ყველაზე გაჩიტულებში ჩემი პოსტი ძველი. თქვენთან ინტერვიუ შეიძლება დიახ ისე მღერი. 100 ლაიქი პოსტზე ნახე რა ხოძებე ბერი. და შავი გული პოსტზე და თაგული ბევრი მგელი. და ცალი ყურსას მენი ყურში ერთი ცალი გზელი. საგიჟეთის პოსტებს ვაზიარებ და ლაიქებს ველი. და ასე გაიჩიტა ჰიპ-ჰოპშივე თქვენი მტყვნელი. საღო. ძალიან ვისიამოვნე პირველ რიგში, ძალიან ვისიამოვნე, იმიტომ რომ კირამესგან ესეთი ბომბები არ მომისმენია რა. დიდი ხანია თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ეს გამოვარდნა რაღაცა ახალი გამოვარდნაა. დაახლოებით ვხვდები ვინ არის ადრესატი და ალბათ თქვენც ხვდებით. მაგრამ ნუ მოდი ჯერ not like us გააკეთე ქართული ძმა. ვახ, კირამე ready for war. დაი, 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 რა ის დაი, დაი, დაი. კირამეს ready for war. წავედით. მე ვინც ჩემ ეხება ყველა მიყვარ. ჩემ pussy boy ჩემ ეხება ყველა მიყვარ. Love you კაი ურთიერთობა და შენ. მოდი აღწევთ ისევ და გამოვიდეთ გარეთ. მე ვინც ჩემ ეხება ვნახავ გარეთ მერე მოვკილავ ნერეს. ბევრი იწელება მაგრამ ვერავინ ვერ მეღებ, როდემდე უნდა იბლატა ბარიგებმა ფეხებმა. რაზია გული ხო თვარ ყლეწოვეთ მელეხებმა. მე ქორწილი მინდოდა და დამჯახა ქელემა. ქელემა გინდა გაგახსენო მერეა, მერეა კი რა ხოძე აღარ ჩერება და ჩერება სანამ შევდებ უნდა დავასვლელო ჩავიხვანო ავიხვანო მერე ვიწყებ შერებას. აუ როგორ მიყვარს რომ მევედრებიან სტოლზე. კაი ნეშა მესმის მაგრამ ფაქებს ბიჭი მთხოვდე. ისე რა რთულია შემასწავლ სამ წუთში მორჩე. მოვიკითხავ ნაშერ თქვენ ამის არ გეშინოდეს. თავი გონია ხოძე არ ყოლია ნაღდი მტერი. მე სხეულში მაგ ხოდი შენ როლებში შეიჭერი. ეს თამაში ჩემი სფერო კი რა ზოგჯერ გეიმერი. ეროვნული კაცობა დამხურე ასაც შევიჭერი. ზოგსაც საწერად უნდა ზოგსაც სამოქმედოდ ხელი. და ღმერთმა შემინახა ჰიპ-ჰოპი 16 წელი. და ტრეკში ბევრი ცხოველია ქუჩაში მტერი. მე თუ მიკვენს და ვერ ვამშო მაშინ ფუჩუა ეგ ძელი. ვიბაზე talking stage-ზე და გამიყვანა stage-ზე და გურული მაკილომ დამithრია ბევრი ლეიდე. 16 წლის ვიყავი და მილიონი მქონდა. წარმოიდგინე რა სექსი ვარ თქვენ დაბოლოებო მერიდე. არ ვიცანდი არავის და ბოლოს ყველამ შეიღე. ბათუმური პარკული ხოდი მაქვს და ვერ გეიგე. არ მევასება ბარიგები ფეხებს ვაძლევ ხეიბრებს. შენ თუ თავი იცანი ყლე ხარ და თავზე ყლე იღებ. ვინმე თუ მეხება გავლახავ და დავასეივებ. აღარ გაატარებს კი რა აღარ დააფეილებს. საბოლოოდ ვიძახი მე ვინმე თუ გამდისავს ყელზე აშეინიქს მოვაბამ და პარკში გავასეირნებ. Nah, y'all can't fuck with me. Blind blood. This some real blood. You know my name, what's my name? I am crazy. But you know what else? I don't give a fuck. I don't give a fuck about you. I don't give a fuck about Steel. I don't give a fuck about myself. Look, I ain't shit. I ain't never gonna be shit. Never gonna be shit. საო. კარჩე ორივე ტრეკი 10-დან 10-ია. ანუ ვაფშე მსჯელობა რო არ ჭირდება ეგეთი 10-დან 10-ია ორივე ტრეკი. საღოლო. მაგარ ხოძზეა ეს ბავშვი და არ ვიცი, ვერ იტყვი ეხა ისეთი პერიოდი არ არის, რომ აი ყურადღება მიაქციეთ, აი შეიძლება კი უეჭველი ვიცი რომ არავის ყურადღების მიქცევა არ ჭირდება საერთოდ რა. იმ დონის მუსიკას აკეთებს უკვე. დავაი, წავედით. არხს იწერთ, ვიდეოს ალაიქებთ. Stay a while and listen. სიზმარს ვხედავ როგორ გოგოს სხეულიდან ლაინს მგელი Wall Street-ის სხვას ვერ ხედავ ჩემი აინს ჩამომეწია თვალები და ამეწია price იმდენად ნამდვილი და საკერად არ მჭირდება lights yeah we riding never been a side bitch არ მჭირდება რადგან ჩვენი crown shining. ჩემი. ჩემი ბლოკი blast, yeah we chasing when I hiding. ჩემი შუკი თვალზეა ტრავმირებული lightning. Boom boom boom, three bullets in your head son. იმდენჯერ ვერ სუღნე მგონი ჩავუბრატი ერთ თან. შენ მჭამს ტკივილი ჩემგან ფიგურებს ჯერ წავს ერთ წამს და მისი მე ყველას ერთად ვერ ვსვამ. Never chase a bitch, ვეც იცევნებს, gotta move on. მე ბევრებიც მისმენენ ტრეკებს ეძახიან ჯუზონსაც მეკუთვნის არაფერი არ მაქვს კულტო. არ ვენდობი ladies, მაგრამ ჩემი გოგო ცუდო. ვარ იქედან საიდანაც ოჯეგას gotta figure. შენ გინდა იყო failure თუ იყო public figure. In my city every jigger really knows that jigger really I don't give 'em two fucks ჩემი ამბიცია ბიგა yo. We outside, we just breaking the bones ვინც მიკროფონებთან სტარტს და ქუჩაში ასხებს კავშირ street flash. დაწექი ფოლ დავდივარ სულ ფრეში სულ დღეში ვინც მისცემს no stop ისეთ ბიჭი მთები ტრევისი და ვაკეთებ შტორმს და გოგოს დავაკლებ აურას ეგო მევსებ ამ თხოვს. თვით შეფასება მაღლა უნაწილებს შტორმს და სარკად მიჩევ ქმენი ორგაზმი და standing on toe. My name amongst the people who can dress and undress და არაფერი რთული განახებ ნინიას გარდენ ზოგმა თვალში ბურთი მოირთხა და გარება რომ გავდეს ვისაც პირში არ მივეცი მომიგონებს ამბებს მე თქვენი გინდა თავადური თქვენში გაჩნდეს ბევრი დაცინო და კილოს ახლა უნდა სადღაც დაჯდეს შევეშვები კლუბებს მერე შევეშვები ბარებს ამას დავაბრალებ მწვანეს ან და ჯოინტს ან და თვალებს გარედან სავსე შიგნით არიელი ლეისი იმელენდი მიშვებს სადგან გახსნილია ლეისი მკვდარი პრეზიდენტები მინდა თითქოს ვარ ჯეიზი ბევრ სახეზე შვილი და ვუტოვე როგორც ტრეისი. Ooh, shawty, you kinda crazy. Hey, shut the fuck up, we are not lazy. Some shit go, some shit go happen. I might move slow. Let me, yo, check it. დილა კარგად დამეწყე, მან ვეტყვი good morning. მიყვარს ყველა დეტალი და მიყვარს როგორ სნორენ. არ ვიცი რა ნახე ჩემში, ჩემი life boring. უკან მე თუ გავარ ისმენ ობაიეში falling. Revolutionary rhymes outside homeless. Trust issues got me fucked up, got me colder. არ მიყვარდა ზარები, მიხარიაში calling. კიდევ ეს სტუმრები მე ვახშე თუ დაიტოვებს რამეს. Dead poets. Ooh, bastards. სკრეჩი მოუხდებოდა. Ooh, bastards. Ooh, bastards. Good one, good one, რა. ან წინ დაახლოებით ხვდები, წინ უკვე რა მელოდება სხვა ტრეკებში და ფუ. კაია. მომნატრებია კი რამეს დარეაქტება. სხვანაირად უსმენს აი. Yeah, pussy, pussy, pussies. Shut up. Shut up. Bitches on the road and shot. Yeah. ბევრი იყო რეპლიკა და ვერავინ ვერ მგავდა. მე რო ვიწუნებდი შევს არავინ არ ჭამდა. მე რო ვწერდი ტრეკებს ბევრი ჩუმა შაზამს თავდა. ქალი აჭკომდა ყვავილს, მაგრამ ისევ ქალი რწავდა. ამტავა მე ბევრმა ეგონა მე ვერ იზამდა. ყველა ქვა ვიპოვე მე ბედნიერების გარდა. გაიზარდა კი რამე ტკივილიც გაიზარდა და მე როცა ცხა დავაჩინე თქვენი მეფე ადგა. გოგო ვიტამინი ჭამამდე ვაკოცებ ჭამის მერე არა. შენ თუ ვერცხლი მე ვარ ოქროს თუ ჩემს მერე ხარ. მოიწინე ჩემო ქვინო ჩემი მეზე ხარ. შენი პლაგი შენ ბოიფრენდს აღარ ეხება. მაგრამ თუ შეეხო მაშინ ბევრი ეხება. მე არ მომეკაროს და გადაკეტება. ჩემი ფიქრი სხვა, მაგრამ სხვა ქენება. მაგრამ მე კი ეგრე ჩემ პუზი დავეწერება. აგერ როგორ ვიყუნი, ჩემზე ამბები მართალია და ეგრე მიყუნი. ჩემი სტანდარტები მაღალი და ვერ შემისრული. ყველა ჭრილობა აღიან აღო დაღიგვირული. შენ თუ გაიღვიძე მონი მაშინ გვერდით მიგული. შენ თუ მოგინდება ლავ მაშინ მე ჩემ მიზული. ისი არც ეს არ გასვმა ყველა გავხდა ფიგურები. შენ თუ მოგინდება ქა შენ მე ვერ მაიძულებ. მე ვაცემ დისტანცია როცა ყველა კერავს. მე ვაცემ როცა ყველა მშვიდი ჩემ და ღელავს. ისეთი ფრეშია კი რა ორი თვალი თხენავს. ისეთი ფრეშია კი რა. არ მაგ მანი, ინე კაი თორემ მტრისას ჩემი ზმანი. შევეგრომა როცა მხარეს უსვი ბალის. ჩემ და ყველა ჭიქას სუნელია ქალის. პირიშე ვიცი მე ვიცი მინდა ვაფინიშე. ვენი ვიდი ვიცი მისი ცხოვრება მაგ პირით მე. ხოდი ზალით მოდის ხოდი არ გონია პირით მე. შენ კანჯები აკეთე აქ ეს შეფერმა მიირთვე. შენ არ ქონდა ზალა მუხლებზე ვერ დაგაქილიკე. კი რას არ არის სხვა გზა არ უნდოდეს უნდა მივიდე. მე მაქსიმუმ ყველა ეგენი ჰოსო მაგიყიდე. ქვევით ბევრი ტალახია მაგინდაზე ხილიდე. შენ თუ ჩემი გული ხარ დავლევ და მერე ვა. ერთადერთი ტოპი შენია სადაც მე შევა. იმდენად დანდერი შენ მარტო სიზმრებში მხედავ. მიყვარს გვირა ბები რო სიტყვით ფერში ვყება. მალე მოვა მსმენელი აქამდე. კაი, შემდეგი ტრეკი კირამე და ისევ IC Revenge. ღმერთო თუ შევცდე და ვკარგეთ რწმენა ხო გახდი მიზეზი გონების წმენდის ძველზე შავი ობსიდიანის ფენა რჩეული შენი რას ამზადებ ჩემთვის ზოგჯერ მე ჭირდება ჩემი თვითგვემა ცერკეს ან მისეთი იარაღი მესვის მომეცი ფრთები ვერ შევძელი ფრენა ყველაფერს ხედავ არაფერი მესმის მე საიდუმლო ვარ ჩემი ბავშვობის მე საიდუმლო ვარ ოთახის კედლის მე საკუთრე ვარ პრობლემების ნდობის და მე საკუთრე ვარ უფერული თეთრის არასწორი გზე მოსახვევი მკვეთრი მე თუ დავლადი და ავდექი მკვეთრით ვარ იძულებული რომ დავცალო წვეთი დავკერე პიზდულ caramel things ერთად დავცინეთ გურული მაკილოს ფეხები მხრებზე ავსწენ სამი drinks. No P Diddy but Diddy my beans თუ ჩემი ტაიპი იღებავს eyebrows insecurity მაგ წაშლის bitch huh. Fuck that TikTok things fuck that TikTok famous shit. I'ma run up and never no man მე კიდე მაგ feelings but აღარ მაგ მანას უგმარმა ბიჭები აქცია მანა და თუ იყო ჯართი გამოლე სატანა. თვალზე მაგ წარსული ჩემი და ვიცი რომ დამრჩება შრამა და ბავშვობიდან გავაიდოლე სისონა დარჩია შევეცი ბარიგებს ტონი მონტანას. გუშინ მე ჩავიცი ზმანი და გავხედე სხვაზე სვა იგივე ზმანი ხელზე დავიხატე ტატუ და გავხედე ბევრს უჩანს ხელზე ეგ კვალი მაგრამ მე მომინდა დავკერე ვერავინ დაკერა იგივე ქალი სხვაობა ჩვენ შორის ბევრი ლეველი თუ ჯანმრთელი გაქვს ორი თვალი მე სკოლაში დავხატე ისეთი ნახატი ვიცი რომ ვერავინ გაუსვა ჩვარი თუ გავავითარე ეს გარემოება მე პრობლემა მექნება არავითარი თუ უბრალო სიმდიდრე მექნება მეყოფა პატარა ძაფი და ხისაა ჯვარი არ ვიცი ვინ არის მეგობარი მაგრამ სულ ვიცოდი თუ ჩემი მტერი ვინ არის ვიარე ბევრი მიმდინარე სუნე არასდროს ვიჯექი მტირალი სიზმრებიდან გონება მახურებს გაღვიძები და თუ მწარე იქნება მხილავი და ვიცი რომ ცხოვრებას ასრულებ მთებში და პატარა ქოხია ჩემი ფინალი მე ირაო გადამიფრინა და მაცნო რომ ვიქნები გიჟი გურული ფირალი. სტრიმზე მოусმინე Fashion Nova-ს რა და მინდა რომ ბონუსად ამ ალბომის მერე კიდე მოусმინო. არ მინდოდა სტრიმზე მოსმენა, პროსტა ვერ გავუტეხე დებებს რა. შემდეგი After Party. After Party. After Party. After Party. ექიმ შეიპარა ეჭვი კანს რა ყოლე თვალს გუშინ გავაჩერე ჩემით გადავუღებ ფოტო ფანს პრობლემებზე მოვუყვები მოაბაზა თავს შიგნით ბინძურია სახლით გარედან სუფთა ჩანს სიშავე და ფარავს გავიკეთებ რეიბანს მთელი ღამე არ მეძინა ბოლოს დავუშავებ თავს დღეს დავიგრუზე რადგან ვიცი გავიღვიძე ხვალ მაგრამ უძლებ ისე თითქოს ზურგით ვატარებ ამ ჯვარს ნიჭიერი ღარიბი ვარ ესეთი მაგ და დავიბადე ღიმილით და სავდი ჩემი ქვენი ეჭვი შემაგ ყველაში და მე ოსება მტერი ადრე ჩემი სტადიონი იყო ჩემი უბნის სკვერი ბევრი სხეული გავთიშე ბევრი ვლადიმერი ვინც მინდოდა შევა პუტინე მე ვლადიმერი. ეგეთები სქენი გული მუდამ შალი მაქვს პირი ფირასელი ზოგჯერ ისე ზმანზე ვარ რომ გეგონება ფული მაქვს ზოგჯერ ისე მანიპულირებ გონია გული მაქვს ვერ მაიცა, რა კაია. ეგეთები სქენი გული მუდამ შალი მაქვს პირი ფირასელი ზოგჯერ ისე ზმანზე ვარ რომ გეგონება ფული მაქვს ზოგჯერ ისე მანიპულირებ გონია გული მაქვს ვერ გამიგებ ხასიათი რთული მაქვს და გული არ მიტყდება მგონი ბონი გადაკრული მაქვს ტოპ 40 ვარ ვანილების სუნი მაქვს და ბევრ რამეს მეკვირდები მე ყველაფერში სუნი მაქვს ლედი ამოხსენი სენი სრული მაქვს მაინც დაებდოლი მაქვს არის ბაზა თავს შენ თუ ჯანდა გინდა უნდა შემითანხმდე ზმანზე თვალებია ვინო გახსენება თრაზე არ პასუხობ phone calls გახსენები ბანზე ჩემი ლედი შვიდი ჯანი არის ავტობანზე ვიცი ხვალ ვერ მივატოვებ ვებასები ბავშვს გარმაშება მივიტრი უნდა ნანდაკერვა სანდე მართალია ვერა მთავარია სანდე აუ, რა კაია და ეს ინსტრუმენტალი გააგრძელე, რატო ჭრიე? ახ, ბოლო ტრეკიც მაშინ, ბოლო ტრეკი 50 შავი. It is on fire. Bitches on the west side. Yeah, you better get by. Drugs, hoes, bitches on the west side. I'm underground lover, მარაგში არ არის feeling. მთელი ჩემი ეზო გარეთ საით ჩვენი ceiling. ეგო მიმაღდება მთელი ინდუსტრია stealing. Where you motherfuckers running იფიცებოდით რომ killing. Better call Saul, არა better call კირა. სულზე ვაიკოცებ და როცა მომინდება ლივა. სულით ეგოისტი, მაგრამ ვარ wide receiver და ვან გოგი ვიტყავ და ცოტა ხანი მონა. განდა განა განა რამე ან და რამე განა. ბევრს უნდა ფული, მაგრამ თან უნდა ეების ხანა. თქვენი მეთერთმეტე საუკუნე ოქროს ხანა. მე თუ შევეხები პრაზნიკია დაიბანა. 2006 ერთი დაიბადა. ღმერთმა მითხრა ესე ჩემი გზები დაიბანა. და ერთი წლისას აქ წმინდა წყლით რომ დაიბანა და იმედი მიეცა ინდუსტრიას და ქვეყანა. Drugs, hoes, bitches on the west side. ვაიმე, რა კაია ბიჭო. Drugs, hoes, bitches on the west side. Moving, you're moving. Drugs, hoes, bitches on the west side. Yeah, you better get by. Drugs, hoes, bitches on the west side. Bitches, bitches on the ღარიბი უბნიდან ბიჭები მუსიკებს დიდებს ეყიდიან. ფიქრები ბნელი და შავი მაქვს ვიკრავ ობსიდიანს. და ნოუთებიდან ამიოკიყლეზე მკიდია. ბიჭები რეპავენ ნაშებზე ბოლოს თურქვებს ბიძიან. მე თუ გავჩითე რომ წერენ ანუ მართლა მიზიან. გითხარი ნუ მიდგები პოტენციალი კილიან. და მანიფესტაცია მანიპიზდეცია big man. და ტრეკში თუ ვიძახი შევეხები მართლა ვიზამ. შენობაზე აწერია stuff on. ჩემი ძაღლით შევედი და გამჯოლ. გუჩ ყველა მე ასე ვართ ხო რა გამჯოლ. კაი სიტყვას უნდა კაი გამგონი. სხეულს სუნია დის უნდა მოსდა ნიკოტინის. შვილი ღმერთი შვილი სამსართულიანი ბინის. და ლეიდიზებზე დიდი მიყვარს გაფრთხილება ტვინის. არ მინდა მოსაწყენი შარი მინდა დრამა ქვინი. Drugs, hoes, bitches on the west side. Yeah, you better get by. აუ რა ჰუკია. რა კაი ჰუკია ბიჭო. You're moving drugs, hoes, bitches on the west side. Yeah, you better get by. Drugs, hoes, bitches on the west side. Bitches, bitches on the აუ საღოლ. აი ეს ყველაზე მეტად მომეწონა ეს ტრეკი. ძალიან კაი ტრეკია. საღოლ კი რა. კაი ალბომია, ძალიან კაი ალბომია. განსაკუთრებით მომეწონა პირველი მე. კაროჩე, აი ეს Revenge არ მომეწონა. სხვა ყველა კაია. არ მომეწონა რა, შედარებით. კაი. ბოლოც Fashion Nova-ც დავარეაქთოთ. თქვენ მანამდე არ გავიწყდებათ რომ ჰერცი და ლუმენი, იმისთვის რომ კარგად მოусმინოთ მუსიკას. ჩვენი გადაცემის მუსიკალურ პერიფერიის მიმართულებით დამხმარე მაღაზია და PC Builders-ი თუ საუკეთესო კომპის აწყობა გსურთ. Fashion Nova და ამით დაგემშვიდობებით. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის წამყვანი ზიკო ვარ. მომავალ შეხვედრამდე. Gang gang. Money Productions. Money Productions. მე თუ არ ტოპი მაშინ მეტყვი რატომ მაზლავენ. მეორე ასე მიკელებს, მაგრამ მაინც ხატავენ. არ მქონდა მუღამი და ეს მუღამი დავკარგე. იმდენად ვარ სარკეების ვეღარ მბაძავე. კი ასე ელოდება ამერიკა შოკი გვანახე. მერამეტესობას გავჯიждავ და მოიპარავე. მაშინ რა ფიქრობდი სახელზე მან დრო იქანავე. მე იმდენი დავასველე მიდი რო იფანავე. ჩემი ბეიბი ჩიზბურგერი მე ვარ ყველის სოუსი. მე შემსვალა ბეიბიმ გადამიყენა Windows-ი. მეთქი ეს არ არის მართალი და ხელი მოусი. ვაკანტალე ყველა ნაშეს როგორც Paul Scholes-ი. ჩემთან ნახვაზე თუ გიჭერს მაშინ ბოლტი მოუშვი. ჩემი ლერის სკანდალური გადის პრაიმ შოუში. You walked past me as if we had never happened, like I never even mattered to you. ჩემი ლერი მზო, ჩემი ლერი Fashion Nova. ის არ არის შენი ტვირს და ახლა შენი დროა. წყალში ბევრი თევზი, ბევრი წავა, ბევრი მოვა. ჩემი ყველა ჭია ფისოს ერთად არისოა. მე ესეთად მასი ეს მან კვალი დამიტოვა. ყველა ღიმილი დავკარგე, ყველა მანიპოვა. რა აზრი აქვს როგორ შენთვის მთავარია ხო არა. მე ვარ მთელზე ჩათი ტიპი არავის ახსო არა. Oh, baby, I don't flex no more. I'm just want you to know for me not no more, baby. You can be my ride. You can be my last. Do you really wanna go? Do you really wanna leave? ჩემთან ნუ იქნები სხვა. Be what you really wanna be. ნუ ცოტა გაჩერდი თვინო ყველაფერზე ანალიზ. ნუ აკეთებ იცი ყველას ეგრე ყველას გადახდი. ვიცი ყველას უნდა წასვლა ჩემთან ყველა wanna leave. ჩემი ლედი ტკივილია, ჩემი ლედი წამალი. იქ უნდა ვაფრენდზონე მე მქონდა დიდი სამალი. ახლა აქ არ მიგე მოდი no more, no. ესეთები რო დაგერო დაჭირდება დიდი სკილი. და ჩემი ლედი ბანდაჟია გული გატეხილი. და პერსონალი დიდალი ეგზოტიკური ხილი. და დიდი გარმენი მაგ თვითონ გონის ზერომილი. და ბევრი შონდა და მაგ უზიარე მისი წილი. კარგი ბავშვები არ ტირიან ჩვენ ორივე ვტირი. და მე თასი შამპუნი. რაღაცა პატარა ცვლილით და მე და ლედი ვიცი ოფროუზე ერთად ვივლით. მომავალ შეხვედრამდე. Money Productions. და ჩვენ კიდე გავიშვათ, ნახოთ კირამეს ალბომი და Long Sleeve არის პირველი ტრეკი, რომელსაც მოусმენთ. წავედით. მე მგონი საზაფხულო ბენგერები დააგდო. ყალიბი არ ქონდა ფარა რამდენი ვიყიდე ლარა. იმედი ტირე, სხეულზე მეხატი მცირე, რამდენი სხვა შევიწირე, ვაჯი გაშვილეს, ხალხთან ვარ ფქილეს, მიმას ახამდე მაცილებს, იქ აცილებს, კაშერე მაინც გატირებ, გიხსენებ პრაიმის სქილებს, ვიცი რომ კიდევ და ჩემი გაძლება გიწევს, სახლად უნდა წერე ტირე. ხო არ შეგაშინო საღამო პაკეტი კაი და კარბენი დიდი. იკითხე ჩემი ისტორია ხალხში და ბევრი ცუდი ვინმე იქნება კიდი. უინტერესოა მარტივი ლედი და ბანძი პიკ-აპ ლაინი იყო შვიდი და ჩემი ხმა დადის და დაფრინავს ხალხში და ჩემზე ჭორებში სევლარებში ვყიდი. მასალე bro, ლოკინ აღარ მინდა ოლს, one and only on my phone არ პასუხობ calls, არც ყოლია ბოლს, კიდევ ჩიზი baby, მაგრამ აგერდი სოლს, ჯიმში თუ წავიდა სოლს, 10-დან 100 არის როგორც 10-დან 2-ს, მაინც ვერ კონტროლებ თავს, ვერავინ შემახებს ხელს, თანდათან ვარ undercover, ყველა ფორმაში, she be rapping on my body, soft that shit just on my shit. You just let me know to let me go, რო გამცვლი მონაში, თანდათან ვარ პრაიმში და ჩემი ყველა ზონაში, I'm making. She likes my name and she goes, amazing. I make it. She likes my name and she goes, რა სწორედ ჩამიცვია ეს მაის. Ale, ale, ale. Which bumbo clock dog I am? 'Cause this man wake up good enough. Give me a good blood clot dog. What kind of little bumbo clot dog is I give? You can't bark loud and blood clot. You can't defend me, I mean. რისი თქმა შეიძლება? ბიჭო, თქვენ გიყვართ ხოლმე, რომ რაღაცა კომენტარს ვაკეთებ და მე არ მიყვარს, იმიტომ რომ ხშირად მაქვს ნათქვამი და იგივეს განვმეორდები, რომ მუსიკა, ნებისმიერი მუსიკა არის კარგი, იმიტომ რომ მუსიკოსი თუ ხარ, ცუდ მუსიკას ვერ გააკეთებ. თუ მუსიკოსი არ ხარ და ხარ რეპერი, მაგ დროს შეიძლება ცუდი კი არა, ძალიან ყლებობა მუსიკა გააკეთო. ხო და ეს ბიჭი არ არის რეპერი, ეს არის ძალიან კარგი ჰიპ-ჰოპ არტისტი და არა მხოლოდ ჰიპ-ჰოპ არტისტი რა, კარგი მუსიკოსია, მე ესე მგონია, მე ესე მჯერა და რაც აკეთებს, ეგ არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი საკუთარი თავისთვის. იმიტომ რომ ყოველთვის ისტორიულად ეგეთი ტიპები იმარჯვებენ საკუთარ თავზე, რომლებიც დროს უსწრებენ რა და თუ ამ დროს ერგები და ამ ეპოქას და ამ გემოვნებას ერგები, რაც მასიურად არსებობს რა, მაგ დროს უკვე შეცდომა ხარ ჩემი აზრით. იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში დროს უნდა გაუსწრო და რაღაცეები, ექსპერიმენტები უნდა აკეთო. და კირას ძალიან კარგად გამოსდის ეგ ყველა ვარიანტში. ნახოთ კიდე რა გვაქვს. მომდევნო ტრეკი არის აურა. ჩემი სახელი თუ არ იცი შენ შეეკითხე შენს დარწმუნებული ვარ იცი ჩემ საუნდზე სეკონდ ჩემი flow კოკაინ არ ასმენი რო ბანდებს არ მინდა რო გავაქრაქედო და ამ კაიფზე შევსვა ლამინი ამალურად მე ვარ youngsta of the year სტალინზე გავდივარ ერთმანეთს არ ტყავენ მხრელს იმხელა გონებრივი და ტვინფა მაგ რო ხელოვნური ინტელექტი ვერასოდეს ვერ ჩამანაცვლებს უჯობია მაგას ერინო ეგრევე დამარცხებული ხარ თუ ჩემთან გადარჩენა same old უშენო უნეიმო ჩემი დისი გინდა მერე რო შედარებით ცნობილი ყლეიყო უჯობია მაგას ერინო ეგრევე დამარცხებული ხარ თუ ჩემთან გადარჩენა same. დამბრუნე ხოდი ადრესია მის პირით მართლა არ ვიყო ბლოგის წინ დადია მაქვს არა ის კოდი იბოს არ ვყარ მენე ჯიმეს უყარს დიდი ლოდი. თქვენი influencer crushes, I can spit it on my dick. ჩემი მე-19 წელი, ანუ მე-19 სინ. მე ვარ ჩემი გარანტირებული კარმა გეგმაში, ენერგია მე მაშინ ვერ მაშინებს ვერავინ. მე უჯობია მაგას ერინო ეგრევე დამარცხებული ხარ თუ ჩემთან გადარჩენა same old. უშენო უნეიმო ჩემი დისი გინდა მერე რო შედარები ცნობილი ყლე იყო. უჯობია მაგას ერინო ეგრევე დამარცხებული ხარ თუ ჩემთან გადარჩენა same old. უშენო უნეიმო ჩემი დისი გინდა მერე რო შედარები ცნობილი ყლე იყო. აი ესე მგონია რომ ერთ სესიაზე რო შედიოდა ხოლმე Lil Wayne და ვიღაცეები და ძალიან ბევრ ტრეკს წერდნენ, ეგრე შევიდა და ერთ სესიაზე ჩაწერა ეს ყველაფერი, რასაც ეხა ვისმენ. ეგრე მგონია, იმიტომ რომ vibe დიდი ალბათობით ყველას ერთი აქვს. და რაც ცოტა აღსაღნიშნავი არის ის, რომ ბოლო პერიოდში რასაც უსმენ, კირამეს რასაც უსმენ, Offset-ზე მჭირს ეგეთი რაღაცა და ან ეხა იტყვით რომ რა შედარებაა Offset-ის და კირამესო, მაგრამ ბიჭო, ტრეკი რო ატარებს უკვე ჰიტის რაღაცა სტატუსს გონებაში და ყურში. ეგ უკვე გამარჯვებაა ჩემი აზრით, ეგ უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. ხო, ესე მემართება ამ ძმაზეც, რომ ტრეკებს რასაც უსმენ, მგონია რომ უკვე ძალიან პოპულარული ტრეკია. ანუ თავის თავშივე პოპულარული ტრეკია, თავისი ინსტრუმენტალით და თავისი ლირიკით, მიდგომით რა. ან მიდგომა არის მანდ ყველაზე გადამწყვეტი რაღაცა ალბათ. კაი, შემდეგი House Therapy. Y'all doing the shit I'm going through every fucking single week. Don't worry about it, I think y'all ready to go. These are my demons to you, my man. Yeah, that's right, that's Yeah, ბაბიშვილის სექსი ლიტერატურულ სცენ. ჩემი ექსის ერთი, შენი ექსი, ჩემი ფენ. დამებნი ამ თვარე, მერე დამალაგამ ზემ. რამეჯერა ღამე, მერე გამაღვიგამ ზემ. იარე და ლახში, მერე მე განახებ ძემს. მოსეწყენი ფულ, მე ვერ ვიტანო ძემს. იჯერით ყავს ბევრი გაამრადებ მერე გზებს. ბიზნესა და სრულიება იგი ნაუძლებს. თუ არ მოხდა გუშინ, იცი რა მოხდება დღეს, იცი რა მოხდება ხვალ, ერთნაირი ყველა დღეები, ანუ მანი. არ ვიცი თუ წერანაირად წერ ღმერთო მომცა ნიჭი, მაგრამ ვიცი გავანია ვერ, 'cause I'm lazy, anxiety make me look like I'm crazy. და ბავშვობიდან ამბიცია რომ არ ვიყო basic. Everybody loves me და ჩემი თავი hates me. Baby can you change it? Baby can you Baby can you fly? Can you really understand? ბავშვურია ტრავმა, დავანებენ თავი თორე რა გახდები მამა. ხო გინდა რომ შენი დია მეყო შემა შუმა, ხო გინდა რომ შენი დია მეყო შემა ბავშვმა. მე გამიჩალიჩე თომა, ჩართული მაქვს ფეჩი მაინც ველოდები კარმა. Fuck them. გოიმი ვარ გულით მაინც გამასვესკა ხალხმა. ხო არ გვინდა მბერი ტირი ლიჯის ბები ბილინი. ბევრი ვინმე ვრახავ ჩემი სოლო ყველა ლივინი. ლიმიტირებული ბილიკი საჯელის ლიმიტი. Baby why you killing me? Baby why you killing me? კლუბში მელოდება ხორცი everybody feeling me. არ ვიცი ჩემში რა ნახე შორი what you see me. Baby why you fuck up and baby why you healing me? What she really wanna do? რო დავითრიო გრემი, მე არ მჭირდება გრამი. ზოგჯერ წარდგენ თვეში გააუქმე ინსტაგრამი. ელაპარაკე მთებს, ელაპარაკე ღამით. მოეფერე თმებს, კამერაში ამუშავებს წყალი. მტვარი პოეტი ვარ და მე დავიჭირე წამი. დაშიგულებს საწყობს გირა როგორც ორიგამის. როცა ვლაპარაკობთ ორი ვენი ვარ სულები. თუ რომელი მოსწინავს მაშინ მეორეა. Don't rush it, lay down. To chilling no fall. Just lost what I found, yeah. Picture me now, she know who I am, she know, yeah. წაგან რო ვთქვი, რომ ერთი ფილინგის იქნება ყველა თქო, დაივიწყეთ ეგ. არა, ეს ძალიან სიმძიმე იყო და ბიჭო, არ აკეთებს ეს ბიჭი ჩვეულებრივ ნორმალურ ჰიპ-ჰოპს. მე მევასება ის კომანდა, რომელიც ჩვეულებრივ ნორმალურ ჰიპ-ჰოპს არ აკეთებს, იმიტომ რომ მუსიკალურად მთელი ცხოვრება რაღაც გადაკრულ ჟღერადობებს ვიჭერ, რომელიც თვითონ იმ სიმღერას მაწონებს მერე რა. ხო და აი ეგეთია ჩემი აზრით კირამეც და ეხა აქ ფიტი იაგასთან ერთად და ბიმერ ქვია ტრეკს. ეს მაინტერესებს მაგრამ. რა ხმა? Baby, don't lie, you the queen in my time. You the queen in my time. Rocks in the business, me, said we gon' fight. Fight. You the queen in my time. Damn, you look so sexy. In my black BM in that backseat. Baby, catch me up or just flex it. I would drop you home like a taxi. Baby, I know you in the car seat. It's anywhere you come. 'Cause I just We both know you know mommy. ბიჭო! აუ, ხო არა, აიმე. აუ, თავი დამანებეთ რა. შენ ხარ ჩემი მოტივაცია მისულებ მიზნებს. სიგარეტს რო ეწევი მე დებილივით გიმზებ. დაიზინებ შევდებ რიგით მომიყვევი სიზმრებს. ერთადერთი გზა მაქვს ესე გოიმივით გიმღერ. ყველა ლაინს ამოღო მე ვიცი როცა მისმენ. ჩემი ზე თუ ჩაგრა არ ვიჩალი ჩემი სხვის ზეს. ისე მევასება ვერაფრით ვერ დაიქრინჯე. ჩემი fashion ნოვა ლედი ბებაზე შილზე. ყველა პრინცესა გული clean baby ჩემი გული ინდექსა. მე თუ დამივიწყი ვერ ივიწყებ იმ დღესას. მე ინდექს ვერ ივიწყებ იმდენად. გული გინდა რომ მორჩეს, მაგრამ არ გინდა ჩვენი რომ მორჩეს. ამ სიმღერას, ამ მომენტს, ამ დღეს, მთელი დღე გელოდე გულში ფაირა დავინთე. დამთავრდით ხო, ბიჭო? კაროჩე, აი ბავშვობაში რომ მოусმინე ჩიორაჩიტო უას ნუ ხო იცით ეგ ტრეკი? კაროჩე მაგის მერე ამ ბევრზე მქონია მომენტ. აი გულზე მაგრად რო გვხდება რა, აი სადღაც სულის სიღრმეში რო გირტყამს. უ ჩემი დედავატირე. ბიჭო, ძალიან კაროჩე რაღაცნაირია რა. აი ეს ტრეკი არის. ამ ტრეკის გამო ღირდა ალბათ მთლიანი ალბომი მე ჩემთვის რა, ყოველ შემთხვევისთვის. ფუფ და ის მეორე არტისტი ვაფშე რა შვება, როგორ არის, რანაირია. კაროჩე რა. საღო. ძალიან გამისწორდა ეს. ბოლო ტრეკი არის Legacy. საღიბატო არის ბანდო, შეგჭამ, შეუძლებელია განდო. იცი მე ვიტირე, გამავითარე სკილები ანდო, motherfucking ground შეუძება more random. ხალხი მიხვდა მარტირული და არ მივხვდა ქუჩა არ იყო ბევრისთვის შესაფერისი ადგილი. ჩემ თავი არ გამადისინო თორემ მივხვდები ჩემი აიდოლი ყოველ ღამე რატო ტირინს და მარტო ჩემი გალიქული ტრეკები ჯობია შენ კარიერას უნიჭებდე ხარ მომაგალიტენი და ეს სამი ლაინი საკმარისია მაქსიმალისტი ვარ არ მევასება ჩემი მტერი რო ადვილი. I don't give a fuck about your fame. Keep your shots, your twins, all's real before that. Still the same motherfucker from the city they don't put on the map. I did it with no handouts and just hunger. You see numbers, I see legacy, legacy, legacy. ბევრისთვის ყანზე, მქონდა ვიტამინი D, ბრაზილიური მაქლე, ბაზილიური მართლი, მქონდა ბუნებრივი ქლე, მქონდა ბუნებრივი სლი, ლოიალური ვარ გაგნილ მასიჯებს აღარ შინ. ჩემი ლეკა იმ პაკეტი შავი შავში ბეტონფლი, მეოთხე ჩინეთი არა მე კიდოს გააკი, თავად ძირი შავი შაშია იმოდი ჯალათი. Yeah, homie. მე ვარ მკვდარი პოეტი ღამე საგონებოში მაგდებს არ აქვს აზრი ბაზარს თუ ვერ გაიაზრებ აზრი სადაც მალე ჩემ ქუჩაზე გააკრავენ ამ ალბომის ფანებს წერდი სულ სუფთა ხელებით ხელს იბანენ სანამ ჭამენ. იმდენი ტკივილი ვირჩევ ჩემ ფავორიტ ჩამებს მული ჩაბერილ სულებს აღარ გავეკარები გომებს როცა არაფერზე ვდარტო მაშინ ვეფერები და მე სხვადასხვა სწორია თავში როცა ვიღაც თორის დადებს. ისტორია real flow catch you gotta check it. მე არ მომწონს კედლები ახალისთვის gotta make it. და თუ კი ჩემმა გაგიღიმა შენი იყოს take it. მე მჭირდება ლოიალური every hoe can shake it. ტუჩებზე ნიკოტინ მიჩემე ხო და მოკიდებულებს ხვდი face ინტერესინგ ბადი ჟელატინ. თემში ხელი ნაზად როგორც კერატინი მონა ფლაკ ფლაკ და მე ამინ. კაროჩე ძალიან ძერს კი არ ვიცი ეს ალბომია, მიქსტეიპია, EP-ია თუ რა არის. კი რამესთვის. მაგრამ ერთადერთი რაც უეჭველი სათქმელია არის ის, რომ ძალიან ძერს კია. გავეშვათ პრინციპში პირველ ტრეკზე, კირამეს სეგინ იქნება პირველი ტრეკი, რომელსაც მოусმენთ. უსმენთ Sony-ს ძალიან კარგ პორტატულ დინამიკში, რომელსაც არ გეტყვით სად შევიძინე, იმიტომ რომ მაგ კომპანიამ მარკეტინგი არ იცის. ზუმერო. ღმერთმა ფავორიტების სიაში შემიყვანა. მე ისე მშია გუშინ რან მეზინა მთელი ღამე. ზოგი მებალებს პრაიმშია ჩემი დანა. ყოველი შემდეგი ჭრილობა მინდა უფრო მწარე. დროებითია ეს აიპი და ბეიბი მამო. ყველა ხელი სიალეს, ყველა undercover. მშვიდად უნდას აღეს არ მევასება რობის ყვირი ერთადერთი იყო არაფა და ჰეი ლავა. არ ვაკარებნიო, სული შესანახია. არ ვიცი სივრცეში იციან თუ რა მქვია. სივა და ნათევ ჩემი, შენი ვერ გაგიგია. ნახე მერთული გზები, ჩემივე დამიგია. სუფთა ბინძური ხმა, მიპოვე ჩემი გზა, მიპოვე ჩემი მზე, მიპოვე ჩემი ხსნა. შენ შენი მონახე, ნიჭმა თუ გაგიშვა, მირევდნენ ოთახებს, მე ჩემი ვალი ვსვამ. თუ გამაძლებინე სტრესი, მეშინია ღამის ჩემი არავის არ ესმის. გრძნობები რაღაცნაირი ვერავის თან ვერ ვსვი. ვერ ვიტან ბედნიერებას, ჩემს ისევ დას ვერ წვი. შევესი იდეალურს მე ბინძურ კირას შევკნი. რამდენჯერა ვსადენდობა მე რამდენი სემპლია? სიკვდილის დღიური მაგ პირველი ჩემ თავს ჩავწერ. ესე ვქენი ვისაც მინდოდა მე ისევ შევხვდი. Go ტელეფონი DN. სანამ დაიწყება შტორმი. ვეღარ ვაკონტროლებ თავს, baby I'm so sorry. არ დაგუდებოდა სტორი, მე რო არ მქონდეს სტორი. მინდა უფრო მეტი ფიცა, ამ ნაკლები სქვინი. ჯაზი ჩემი ზაზა, არ ვეკარები გვინი. She got me spending time and lips like a motherfucker. Never let a woman make you feel like you ain't him. ფასებს ვადებ სევდა სინავბეშის. ყველა ყამე fuck up აღარ გესმის. გამოყვარელედი შინა ბეგინ და გაგო ხელოვნება მე მევასება ხედი და ჩემო ძეო ნახე სადამდე მოხვედი. შენი ცხოვრების ცხოვრებას მოვდი ისინები. გეზინა გეყუჯა თვალებში მაინც გჯერდი და გეტკინა მაშინ მე შენში პოტენციალს ვდებდი. მე ჩემი სოდა ვიცი შენი მანახე რა. ეგ ტკივილია ფასი და ფასი დაადე რა. მე თუ მინდა ჩემი ავერავინ მაჩერებს. ისევ ჯვარი ყელზე ეშმაკო ვერ დამკერა. ლიმიტირებული ზევით სოლო დამწერა. მე თუ მოკვდი ეს მელოდიები დარჩება. სისხლი მეკუთვნის ესე გვინდება თავად ეს. მარტივია მოსვლა რთული არის გაშვება. ბიჭო, სემპლი მომეწონა ძალიან. პროსტა მერე ძალიან აირია თვითონ ბიტის ინსტრუმენტალის ნაწილში რა. მალაფლექსის წინა ეპიზოდს თუ უყურეთ, მალაფლექსის რეაქთის, აი მან მეორე ტრეკზე ვთქვი, რომ ჩვეულებრივი რენდომ ტრეკი არის მეთქი მალაფლექსის თქო და ეს ტრეკი არის ჩემი აზრით ეხლა ამ შემთხვევაში კირამეს აი ესეთი რა სწორხაზოვანი, პულსოვანი ტრეკია, რომელიც არც ზემოთ არის, არც ქვემოთ რა. მე ზოგადად კირამესგან ყოველთვის ძალიან ბევრს ველოდები. აქ ამ ტრეკში უბრალოდ ის მივიღე, რომ ნორმალური ტრეკია რა. კაი, წავედით Plan B. ოჰ. იმდენად ახალი სკოლა, რომ არაფერი არ ხატია მერხზე. უბანში ბაძია გები, მაგრამ მთელი ქალაქი ბაზრობდა ჩემზე. ძალიან ზარმაცი ტრეკებს და მაშინ როცა მე მეტყობაჭი ბეზე. შავები მე არიან დაკავებული და ფასენჯერ ფიძას გვერდზე. ჰა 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 ჰა, ღარიბი ვარ მდიდერს კერა. ჰა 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 ჰა, ყველას უნდა ჩვენ დამფრენა. ჰა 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 ჰა, ღარიბი ვარ მდიდერს კერა. ჰა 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 ჰა, ყველას უნდა ჩვენ და ხელები სულზე მუცელზე და ორივე მხარზე. სიგარეტი შამპოლის სუნი ტანზე. ღმერთი ჩემთან მაგალითი ვარ იმის რომ ჯობნის ჯობნი ილება ქვეყანაზე. სექსი ხედი მოსავალია ზღვაზე. თეთრი კანი რუჭის ხვეულმა ტანზე. ნამდვილი ძმები მახვილი თვალები და ბოზები ვერასდროს შეჭამენ ჩვენ მაგიდაზე. Blind blind who this me to is miss me yeah. She be so artistic gangsta so my blow like 50 cent. გინდა master statistics this like sarcastic shit we west. Fuck you mean you tryna fuck my princess miss this იცი ნენდი ბენდი ბანდი კონტრაბანდა slap the candy send me for the thunder. Social gangi Instagram-ზე ბანდა K20 K take it under. სულში მქონდა სულ და მქონდა თანდა Indicated in the enchilada 20 like a 20 motherfucker. She a devil she be burning Prada. Ha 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 ha, ღარიბი ვარ მდიდერს კერა. ჰა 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 ჰა, ყველას უნდა ჩვენ დამფრენა. ჰა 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 ჰა, ღარიბი ვარ მდიდერს კერა. ჰა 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 ჰა, ყველას უნდა ჩვენ დამფრენა. კანის ბრონის საშუალება მაქვს ჩაშენებული და შემიძლია გაგილამაზო სახლი. სამი წელი ბილაინი და ფორგეტა როგორც დაგიბრუნებ შენით მე ნახე ეს ფერო გორწილი შენ რეპერო კიტრი და ლიმონადი თავის ადგილას დადე. ჩემივე უბანი ქსელია გავაბამთ ყველას თუ რაიმე შეკითხვას ბადებს. იცი მას უყვარდა ის, მაგრამ ის ასულებ ასება კი რა. არასდროს არ მაქვს დაშეხება, ამიტომ ვი კიდევ ვაფშე არ ვეხები სხვიზას. ფანმა ჩემი არა ფაშენობა მადლობა მეთქი ველოდებოდი გვიტარს და როდესაც უმოწო პედი კურსეტად ერთი მომენტი როცა კი რამე ხრიცავ ზოგჯერ არ მჭირდება fuck ზოგჯერ მინდა დავწმინდე რომ შემიძლია fuck 60-22 ღმერთმა იცის რომ ჩემი დრო მოვა და თვითონ ვალაგ ნეტა ისე როგორც მენელი ჩემი მე იგივე ქარიზმით ვიგებდე თავს შემიძლია დავჯე და აგიხსნა მაგრამ ვიცი არაფერი გესმის არა და ეს ბაზარი ბლეფ ეს ცხოვრება სადილი და სანდან არ ხდები იყურებ შეფ შეშილი შიში გაქემშე და დასვლილი ხელით ხარიშლები ანგარიშებში ირონია ჩემი ჰობი ხელი შევდე ვატრიალე ისევ ნაზად ნერვებში და მე ვარ ნარკოტიკი ნუმერო უნო და ერთხელ თუ გამიგე ვეღარ შემეშვი ჩემ ხელზე ქალები ხატია ცეკვავენ შეუძლია ჩემი შეხება მუდამ ეს კომპლექსი ბევრი არ მიცემ და არის იფისი რომ ვერ ვძლებ როგორაც ვყუდავ სიამის ტყუპივით ადრე არ მეძინა მარტოს არ ვამაყობ ვატკინე ცუდად და ღალატი ჩემი შეუძლებელია მე სოლო ვარ მარტო სიზარმაზე იუდა. ბიჭო, მოიცა ერთი წამით რა. აი აქ არის ლირიკა პირველივე წამიდან ბოლო წამამდე, რომელსაც უეჭველი უნდა უსმინოთ. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ერთად მოусმინოთ. იმდენად ახალი სკოლა ვარ, რომ არაფერი არ ხატია მერხზე. უბანში ბაძია გები, მაგრამ მთელი ქალაქი ბაზრობდა ჩემზე. ძალიან ზარმაცი ტრეკებს და მაშინ როცა მე მეტყობაჭი ბეზე. შავები მე არიან დაკავებული და პასენჯერ ფიძას გვერდზე. ჰა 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 ჰა, ღარიბი ვარ.. შამპოლის უნიტაზზე. ღმერთი ჩემთან მაგალითი ვარ იმის, რომ ჯობნი ილება ქვეყანაზე. სექსი ხედი მოსავალია ზღვაზე, თეთრი კანი რუჭის ხოლმე ტანზე. ნამდვილი ძმები მახვილი თვალები და ბოზები ვერასდროს შეჭამენ ჩვენ მაგიდაზე. Blind blind ის მი თუ ის მის მის მელათისტიკ, yeah. She be so artistic, gangsta so my blow like 50 cent. გინდა მას statistics, it's like sarcastic shit we west. Fucking we you tryna fuck my princess, miss this იცი ნენდი ბენდი ბანდი კონტრაბანდა slap the candy send me for the thunder. Social gangi Instagram-ზე ბანდა K20 K take it under. სულ მქონდა სულთან მქონდა თანდა Indicator in the enchilada 20 like a 20 motherfucker. She a devil, she be running Prada. Ha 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 ha, ღარიბი ვარ მიდევს კერა. ჰა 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 ჰა, ყველას უნდა ჩემ დამფრენა. ჰა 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 ჰა, ღარიბი ვარ მიდევს კერა. ჰა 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 ჰა, ყველას უნდა ჩემ დამფრენა. კანის ბრონის საშუალება მაქვს ჩაშენებული და შემიძლია გაგილამაზო სახლი. სამი წელი ბილაინი და ფორგეტა როგორც დაგიბრუნებ შენ თქვენ ნახე ეს ფერო გოწილი შენ რეპერო კიტრი და ლიმონადი თავის ადგილას დადე. ჩემივე უბანი ქსელია გავაბამთ ყველას თუ რაიმე შეკითხვას ბადებს. იცი მას უყვარდა ის, მაგრამ მის ასულებას აბა კი რა. არასდროს არ მაქვს დაშეხება, ამიტომ ვიკიდებ ვაფშე არ ვეხები სხვისას. ფანმა ჩემი არა ფაშენობათი მადლობა მეთქი ველოდებოდი გვიდას და როდესაც უმოწევ პედიკურს ერთად ერთი მომენტი როცა კი რამე ხრიცავ ზოგჯერ არ მჭირდება fuck, ზოგჯერ მინდა დავწმინდე რომ შემიძლია fuck. 60-22 ღმერთმა იცის რომ ჩემი დრო მოვა და თვითონ ვალაკ. ნეტა ისე როგორც მენელი ჩემი მე იგივე ქარიზმით ვიკეთე თავს შემიძლია დავჭრე და აგიხსნა მაგრამ ვიცი არაფერი გესმის არა და ეს ბაზარი ბლეფ ეს ცხოვრება სადილი და სანდან არტები იყურებს შეფ შეშილი შიში გაქთებ შენ და დასვლილი ხელით ხარიშლები ანგარიშებში ირონია ჩემი ჰობი ხელი შევდებ ატრიალე ისევ ნაზად ნერვებში და მე ვარ ნარკოტიკი ნუმერო უნო და ერთხელ თუ გამიგე ვეღარ შემეშვი ჩემ ხელზე ქალები ხატია ცეკვავენ შეუძლია ჩემი შეხება მუდამ ეს კომპლექსი ბევრი არ მიცემ და არ იცი ვისი რომ ვერ ვძლებ როგორაც ხვდავ სიამის ტყუპივით ადრე არ მეძინა მარტოს არ ვამაყობ ვატკინე ცუდად და ღალატი ჩემი შეუძლებელია მე სოლო ვარ მარტო სიზარმაზე იუდა. და ჯერჯერობით კაროჩე 50 შავის მერე არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ტრეკი ბოლო პერიოდში კი რამეს რაც დაუდია რა. 50 შავი მაგრა გამისწორდა, ვაფშე მაგ ალბომში რამდენიმე ტრეკი იყო, რომელიც ძალიან გამისწორდა. და ეს კიდე ეს სიგიჟე იყო და არ ვიცი, ესეც ალბათ იმ ტრეკებს განეკუთვნება, რომელსაც ხშირი მოსმენა ჭირდება რა. კაი, გავეშვათ მესამე ტრეკზე, კირამეს Bludmaist, ან რაღაცა ეგრე ქვია. წავედით. აუ ეს ჩათენთვა იქნება, ხო იცი? I'm making music, she touching my body, she making me hotter. ცხოვრებასაზე მივეცი და მიხდი რომ ნაშები გვარა. ღარიბი ლავე მოივარ და ნახვა მინდა ვტოვებ ლარა. უცხო ქალაქში დავდივარ ვერ მიზიდავს ვერავის გამა. მე მე არ მჭირდება სტრესი, უკვე ამოვწიე ჩემი ანკეს. აღარ მჭირდება სულ მდინარის თევზ. ლედია კომფორტი Mercedes Benz. ინსტალა მგონია ცოტათი ჯენზი, ცოტას და გვექნება სადილი ფენზი. მირჩევნია სახლში ვიყო ვიქენზე. არ ვიცი მომცე თუ მივეცი შენს. თუ გავიცნობ შენებს მე ავიწევ შარვანს და საყელო დაბარო ცუდია დად. ვერ მატკენ მაქსიმუმ მეწყინოს რაღაც და მიჩვეული ვარ რომ ვიქნები მართ. სახლი არ გავცალე სასტუმროს ნომერში მივხვდი რომ ცუდი ვარ აღარ ვალანდო. ბოლოს ეს ჯოინტი მეყვება ჩემ პრობლემებზე და რა მჭირს მე როგორ და რატო. არის სარგე. Yeah, she have the biggest side. Yeah, she have the biggest side. Baby, we gon' be alright. Baby, we gon' be alright. ბოლოს მივხვდი რომ ცუდი ვარ აღარ ვალანდო. ბოლოს ეს ჯოინტი მეყვება ჩემ პრობლემებზე და რა მჭირს მე როგორ და რატო. არის სარგე. Yeah, she have the biggest side. Yeah, she have the biggest side. Baby, we gon' be alright. Baby, we gon' be alright. Yeah, I make it move on sight. I make it move on sight. You just have to. She my lady, oh. She my lady, she my lady, oh. We gon' rule the world, we gon' rule the world, we gon' rule the world, we gon' rule the world. ნალა მე მე უკვე ნავკარგე მუღამი რამე. როგორ ჩავახჩები. კაროჩე, აი 7-დან იმენა იანგთან. აი იმენა ძმას იანგ თაგი ჩაუსახლდა და იანგ თაგზე უკეთესი გახდა ამ ტრეკში. კირამეს უნდა ქონდეს ისეთი ლაივები კი არა, აი ლავბარში როგორიც ქონდა რა. ეგეთი ლაივები არ უნდა ქონდეს. კირამეს ლაივი უნდა იყოს აი როგორი listening live, იცი? ტიპები რო სხედან რა, პროსტა კი არ რაღაცა პლასმასის ჭიქით ლუდით ხელში კი არ ბაუნსობს ან რაღაცა რა. ჩემი აზრით ამ ძმას აქვს ისეთი ტრეკები, რომ სადღაც პროსტა ტრიბიუთი, აი ტრიბიუთი ხო იცით, აი ვიღაც სტივ ვანდერის ტრიბიუთზე რო ვიღაცეები ბაზრობენ რა. აი მსგავსი ლაივი უნდა ქონდეს რა. ანუ არანაირი რაღაცა გადაჭედილი 17-18 წლის ბავშვებით და რაღაცებით არა. პროსტა საკაიფოდ ინტელიგენტურად მივაღწევთ ალბათ ოდესმე ცხოვრებაში მაგ დონეზე, რომ შეგვეძლება ეგრე ლაივის მოსმენა, იმიტომ რომ თუ მუსიკას უსმენ, მუსიკა უნდა გესმოდეს მაქსიმალურად კარგად. აღქმა უნდა გქონდეს მაქსიმალურად კარგად მუსიკის. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ის ტრეკები, რომლებიც სტუდიურია და ესე მოსწონს ხალხს, ჩვენც სტუდიურთან 90%-ით მიახლოებულად უნდა გადმოვცეთ. ჩემი აზრია, მე ნებისმიერ შემთხვევაში, აი ხო გაგისწორდებათ რა, მე ეხლა ლაივ შემსრულებლებიდან ლაივში ვინც ასრულებს, რავი, ტაჰა მომწონს ძალიან, იმიტომ რომ ბოლომდე იხარჯება ყოველთვის. წარმატებები კირამეს. Fantastic Four-ის სტუდიაში ვართ, გიორგი ქუჩიშვილის 4 ნომერში. კიდე პროცენტ ფასდაკლებებზე და რაღაცეებზე დასაწყისში ვისაუბრე და შეგიძლიათ თუ არ მოგისმენიათ, გადაახვიეთ და ნახეთ და აუცილებლად დაინტერესდით მაგ ამბით. და ხო, თუ ეტყვით, რომ ტატუს დახატვა თუ გსურთ და თუ ეტყვით, რომ ზიკოსთან უყურებთ, 20%-იანი ფასდაკლება გექნებათ. თუ გკითხავენ, რომ რა ზიკოსთან, თქვენ უნდა უთხრათ, რომ თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი მემფის დეპაი ვარ და მომავალ შეხვედრამდე.